დილამშვიდობის ყველას მოგესალმებით და წარმატებულ ბედნიერ ჯანმრთელ მირეულს გისურვებთ ყველას. დავიწყეთ და შევბერეთ საქმიანი კვირის ორშაბათი. შაბათ-კვირას კი ჩვენთვისაც, ანუ ბიზნესმედია საქართველოსთვის ბევრი იშრომა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილი შაბათს დასავლეთ საქართველოს სტუმრობდა და ერთდროულად რამდენიმე კარგი პროექტი ჩაიბარა, რომლის განხორციელებაზეც რამდენიმე წლის წინ დაიწყო ზრუნვა და ახლებსაც ჩაუყარა საფუძველი. პირობაც დადო, თქვენ ოღონდ ახალი ქარხნები და ბიზნესები გახსენით და მზად ვარ სულ თაკარამძეში ვიჯდეო თქვენი შემხედვარეო. მოკლედ ჯერ იყო და უალკოჰოლო სასმელების საწარმოს გახსნის ცერემონია სოფელ ნაბეღლავში, სადაც ავსტრიელ და შვეიცარიელ პარტნიორებთან ერთად EBRD-ის მხარდაჭერით 40 მილიონიანი ინვესტიციის, ანუ 40 მილიონი ევრო სოდენობის ინვესტიციის შედეგად კომპანია რაუხი, ნაბეღლავის ჩამოსხმელ კომპანია წყალი მარგებელთან ერთად ერთობლივ წარმოებას იწყებს. ახალი ეტაპის დასაწყისი საიუბილეო თარიღს დაემთხვა 20 წლის იუბილე გიორგი კვირიკაშვილმა კომპანია წყალი მარგებელს და მის თანამშრომლებს პირადად მიულოცა. მადლობას გადაუხადა სოფლის მეურნეობის ყოფილ მინისტრს კადრშია მიხეილ სვიმონიშვილს, წყალი მარგებელის დამფუძნებელი გახლავთ მიხო, რომელსაც მისივე თქმით დიდი წვლილი შეაქვს საქართველოს გადამამუშავებელი წარმოებისა და სოფლის მეურნეობის განვითარებაში. მნიშვნელოვანია, რომ ისეთი გიგანტი, ძალიან მაღალი რეპუტაციის მქონე კომპანიის ბრენდის ქვეშ, როგორიც არის კომპანია რაუხი, ქართული პროდუქცია გაიყიდება არაერთ საექსპორტო ბაზარზე. ამიტომ ყველაფერ ამას მე ნამდვილად გილოცავთ. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც წვლილი შეიტანა ამ ძალიან სტრატეგიული პროექტის განხორციელებაში. მე ძალიან მახარებს, რომ გარემოს დაცვითი კუთხითაც არის უმაღლესი სტანდარტები დაცული და მე მინდა ყველა მეწარმეს საქართველოში თხოვო და მოუწოდო, რომ ასეთი სტანდარტი დავიჭიროთ, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ მართლაც და წინა ხაზზე ყველა ტექნოლოგიური მიღწევის და ეს ქარხანა არის სწორედ ამის დადასტურება. ნამდვილად სასიხარულოა, როცა ასეთი მაღალი დონის საწარმო ფართოვდება, მით უმეტეს ამ შემთხვევაში საუბარი არა მხოლოდ ერთ საწარმოზე, არამედ უკვე პრინციპში კომპლექსზე, სადაც უკვე გაშენებულია ჯერ 70 ჰექტარზე მეტი თანამედროვე სტანდარტის ხილის ბაღები და უახლოეს მომავალში მისი 500 ჰექტრამდე გაფართოებაც იგეგმება. ახლად გახსნილ საწარმოში წყალი მარგებელი ევროპაში წვენებისა და უალკოჰოლო სასმელების ყველაზე მსხვილი მწარმოებელი კომპანია რაუხთან ერთად სხვადასხვა სახეობის წვენს, ლიმონადსა და სხვა უალკოჰოლო სასმელს აწარმოებს საქართველოსთან ერთად საექსპორტო ბაზრების, ასე ვთქვათ, ასათვისებლად. მე მინდა 2 სიტყვით თავად კომპანია რაუხის შესახებ გითხრათ, რომელიც 1919 წლიდან ევროპის ლიდერი კომპანია ხილის გადამუშავებისა და წვენების წარმოებაში. რაუხი მსოფლიოს 100-ზე მეტ ქვეყანაში იყიდება. ამ პროექტისთვის აშენდა 20,000 კვადრატული მეტრის ახალი შენობა და ხიდი მდინარე გუბაზოულზე კი მომენატრა გურია ამის გახსენებაზე. მოკითხვა ჩემგან ყველას. ასევე მოეწყო გარე ინფრასტრუქტურა 3 ჰექტარზე, დამონტაჟდა 7 საწარმოო ხაზი, ქარხნის ტექნოლოგიური დაგეგმვა და აღჭურვა სრულად უზრუნველყოფს მსოფლიოში ცნობილმა კომპანიებმა კრონმა და ტეტრაპაკმა. ქარხნის გათბობა, გაგრილების გამოყენება, განახლებადი ენერგია, მოკლედ არსებობს დასაბუთებული ვარაუდით, რომ რაუხი და წყალი მარგებლის თანამშრომლობა მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ქვეყნის ექსპორტის ზრდისა და ასევე ეკონომიკურ წინსვლაში. წარმატებები მათ. ასევე, ესე იგი, გურიიდან პირდაპირ პრემიერ-მინისტრმა გადაინაცვლა და შაბათის ვოიაჟი არც მეტი არც ნაკლები შუახევში აჭარის ავტონომიისკენ გააგრძელა. გიორგი კვირიკაშვილი დაესწრო კიდევ ერთი ნამდვილად ისტორიული ღონისძიებას, რომელთაც საქართველოს 450 გიგავატ-საათ ელექტროენერგიას მიიღებს და უზრუნველყოფს სათბური გზების შემცირებას წელიწადში
სათბური გაზების უკაცრავად შემცირებას წელიწადში 200,000 ტონაზე მეტი. სწორედ ამდენს გამოიმუშავებს ელექტროსადგური, რომელიც ბოლო 50 წლის მანძილზე არც მეტი არც ნაკლები 50 წლის მანძილზე საქართველოში აშენებული ყველაზე მსხვილი ჰესის, შუაჰევი ჰესის პროექტს წარმოადგენს. 2013 წელს დაწყებული პროექტის საინვესტიციო ღირებულება 416 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით კიდევ ერთი მადლობის ადრესატი შაბათს კომპანია აჭარისწყალი ჯორჯია გახლდათ, რომელმაც საქართველოს პრემიერ-მინისტრის თქმით საქართველოს ენერგეტიკულ სექტორს უმსხვილესი ჰიდროელექტროსადგური შეძინა. მადლობა ასევე ეკუთვნით ინვესტორებს ნორვეგიულ კომპანია Clean Energy-სა და აუცილებლად ინდურ კომპანია Tata Group-ს. ცხადია პროცესში ჩართულები იყვნენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, EBRD-ის სახელად წოდებული გაგახსენებთ და აზიის განვითარების ბანკი. ესეც მათი ჩართულობაც და მათ მადლობა განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი წვლილისთვის. ჩვენი უმნიშვნელოვანესი ამოცანა გახლავთ იმპორტირებული ენერგეტიკული რესურსები მოკლე პერიოდში ჩავანაცვლოთ ადგილზე წარმოებული ელექტროენერგიით. ამისათვის აუცილებელია ხალხისა და მთავრობის ერთიანობა, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მხარდაჭერა და როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი ინვესტორების მაქსიმალური ჩართულობა. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ ეს გახლავთ გამორჩეული პროექტი გარემოზე ზემოქმედების კონტექსტშიც. ეს არის პირველი ჰიდროელექტროსადგური საქართველოში, რომელიც სერტიფიცირებულია კლიმატის ცვლილებების შესახებ გაეროს ჩარჩო კონვენციის მიერ ნახშირბადის გამოყოფის შესამცირებლად და უზრუნველყოფს სათბური გაზების წელიწადში 200,000 ტონამდე შემცირებას. ასევე აღსანიშნავია შუახევი ჰესის პროექტის ტექნიკური მახასიათებლებიც, განსაკუთრებით კი 37 კილომეტრიანი გვირაბი, რომელიც მსოფლიოში მეორე გახლავთ სიდიდით. ესეც კარგი ამბავი. ბატონებო, ენერგეტიკის სფეროში განხორციელებული თითეული პროექტი, თითეული ახალი მეგავატი კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია ჩვენი ქვეყნის ენერგო დამოუკიდებლობისა და უსაფრთხოების გაძლიერების მიმართულებით. აჭარისწყალი ჯორჯიას საქმიანობა მაღალმთიან აჭარაში მხოლოდ ჰესის მშენებლობით არ შემოიფარგლება. კომპანიამ შექმნა პრეცედენტი სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით და ქვეყანაში ამ ხრივ საქმიანობის საკმაოდ მაღალი სტანდარტი დაამკვიდრა. ეს კი ბიზნესებისთვის მისაბაძე ამბავია. პროექტმა დიდი სარგებელი მოუტანა ადგილობრივ მოსახლეობას სოციალური პროექტების, დასაქმების, კომპენსაციების კუთხით და ასევე გადასახადების სახითაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ადგილობრივ ბიუჯეტში. მოკლედ, წარმატებები აჭარისწყალი ჯორჯიას მიხარია, რომ დღეს ერთდროულად ორი საკმაოდ მსხვილი აწ უკვე განხორციელებული პროექტის პრეზენტაცია მიწევს, მაგრამ პრემიერ-მინისტრმა ეს არ იკმარა ამ შაბათ-კვირას, უბრალოდ შაბათს ეთყობა სრულად უსისხლო და ერთობ თავხედი პროტოკოლის ყავს, თორემ ესეთი აქტივობის შემდეგ დღის ბოლოს მთავრობის მეთაურმა პრინციპში დედაქალაქში უნდა მიბრუნებულიყო, მაგრამ არა, გამოიარა ნატახტარში, სადაც აეროდრომის ტერიტორიაზე გამართულ ავიაშოუს დაესწრო. ბალტიისპირელი პროფესიონალი მფრინავებით დაკომპლექტებულმა ჯგუფმა Baltic Bees რეაქტიული და სპორტული მფრინავებით შესრულებული საჰაერო სანახაობრივი მანევრები წარმოადგინეს და ასევე ფიგურული ფრენებიც. ავიაშოუს მიზანი გახდა საქართველოში საფუძველი ჩაეყაროს ავიაფესტივალს Flyfest Georgia. მსგავსი ფესტივალები ყოველწლიურად იმართება ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში და წარმოადგენს ტურისტული ბიზნესის განვითარების მნიშვნელოვან კომპონენტს. მოკლედ, საკმაოდ დატვირთული იყო ეს უქმეები და მთავრობის მეთაურის ვიკენდი, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ არც ტურისტები გვეყოლება, ვერც ახალ პროექტებს განვახორციელებთ და საერთოდ კრაკატილის გარეშეც უკან სვლა გარანტირებული გვაქვს, განათლების ხარისხი თუ არ გავაუნჯობესეთ და ეს საზრუნი არ უნდა დარჩეს მხოლოდ ერთი შესაბამისი და პროფილური სამინისტროს ამარანი. პარასკევს თესეუს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ყავდა სტუმრად, მას უმასპინძლეთ გიორგი შერვაშიძეს. გახსოვთ ალბათ
თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაუმჯობესებული პოზიციებით, რაც მიულოცეთ ევროპულ უნივერსიტეტთა შორის რეიტინგში 400-ში ყოფნა ნამდვილად ცუდი არ არის, მით უმეტეს რომ რეგიონიდან ერთადერთი ხარ ამ მაღალი დონის რეიტინგში წარმოდგენილი. სწორედ ბრიტანულ Times Higher Education-ის ზედაყრდნობით იყო საუბარი მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტების რეიტინგზე. რეიტინგის გამოკითხვის საფუძველზე დგება ზოგადად, რომელშიც ძალიან ავტორიტეტული მეცნიერები მონაწილეობენ. კვლევა 2017 წლის იანვარ-მარტში ჩატარდა და მაშინ მონაწილეობა სხვადასხვა უნივერსიტეტების ცნობილმა კურსდამთავრებულებმა და ასევე მოქმედმა და სწავლულებმა მიიღეს. საერთო ჯამში კვლევაში 100,000-ზე მეტი ადამიანი გამოიკითხა, რომლებიც სულ მცირე 18 წელიწადია სამეცნიერო საქმიანობას ეწევიან. მოდი გადავხედოთ ლიდერებს ამ რეიტინგისა. პირველი ადგილი რეიტინგში ჰარვარდის უნივერსიტეტს ერგო, რომელსაც მასაჩუსეტსის ტექნოლოგიებისა და სტენფორდის უნივერსიტეტები მოსდევს. ასევე პირველ ხუთეულში არიან კემბრიჯის და ოქსფორდის უნივერსიტეტები. სასწავლებლების სხვადასხვა კატეგორიის მიხედვით შეფასდა ესენია სწავლება, კვლევა, რამდენჯერ იყო სასწავლებლის სახელი ციტირებული, ეგრეთ წოდებული კოუთინგი აკადემიურ კვლევებში, ინოვაცია და ეკონომიკაზე გავლენა. საერთაშორისო თანამშრომლობა ყველა დონეზე, საუბარია სტუდენტები, ლექტორები და უნივერსიტეტის თანამშრომლები. გამოკითხვის პირველი ნაწილი უნივერსიტეტებში საგანმანათლებლო საკითხებს შეეხო, ხოლო მეორე ნაწილი სამეცნიერო კვლევებს. რეიტინგი განისაზღვრებოდა იმის მიხედვით, თუ რამდენი გამოკითხული მეცნიერი ასახელებდა ამა თუ იმ უნივერსიტეტს საუკეთესოდ და რომელ კონკრეტულ სფეროში. რეიტინგის თანახმად დადგინდა, რომ მასში ამერიკული უნივერსიტეტების რაოდენობა სჭარბობს. აღნიშნული რეიტინგი უნივერსიტეტების მიხედვით და ქულების მიხედვით ასეა: ჰარვარდი, მასაჩუსეტსის ტექნოლოგიის ინსტიტუტი, ანუ საუბარია 100 ქულა, რომელიც მიიღო ჰარვარდმა, ტექნოლოგიების ინსტიტუტმა მასაჩუსეტსის 80,2, სტენფორდ 76,2 ქულა აქვს მინიჭებული, კემბრიჯ 79,1, ოქსფორდ 79,1, ფაქტიურად იყოფენ მეოთხე მეხუთე ადგილებს. მეექვსე ადგილზე გავიდა კალიფორნიის უნივერსიტეტი ბერკლიში, პრინსტონის უნივერსიტეტს უკავია მეშვიდე ადგილი, იელს 35,8 ქულით მერვე, ჩიკაგოს 27,2 მეცხრე და მეათე ადგილზე კვლავ კალიფორნია არის და კალიფორნიის ტექნოლოგიის ინსტიტუტი 26 ქულით. მოკლედ ეს არის ყველაზე წამყვანი და იდეაში მისაბაძის და საკმაოდ საინტერესო რეიტინგი, რის საფუძველზეც საუბრობდით. ევროპულ რეიტინგში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და რა თქმა უნდა ულოცავ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყველა თანამშრომელს, ყველა მოქმედ თუ კურსდამთავრებულს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა საკმაოდ სერიოზულ პროგრესს აღნიშნულ რეიტინგში. გამიგრძელდა საკმაოდ და დროა ჩამანაცვლოს და შემოვსოს ამ შემთხვევაში ანა ლაპიაშვილმა, რომელსაც მივესალმები. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მივესალმები მაყურებელს და ჩვენს რადიო მსმენელებს, რა თქმა უნდა, რადიო ჰერეთსა და თბილისსა და კიდევ ერთი რეიტინგით უნდა გავაგრძელო მისალმება და რა თქმა უნდა, საქმიანი დილის ეთერი. 2017 წლის სოციალური პროგრესის ინდექსზე ვისაუბრებ, რომელიც ქვეყანაში ცხოვრების ხარისხის განსაზღვრელია. საქართველო კი 70 ქულით 128 ქვეყანას შორის 53 პოზიციაზეა განთესილი. წინა წლის ინდექსთან შედარებით საქართველო მხოლოდ ერთი პოზიციით დაწინაურდა. ამერიკული ორგანიზაცია Social Progress Imperatives ინდექსის თანახმად საქართველოს საშუალო სოციალური პროგრესის ზედა ზღვარის მქონე ქვეყნებს შორის ხვდება. სოციალური პროგრესის ინდექსი მსოფლიოს ქვეყნების მიღწევებს სოციალურ პროგრესსა და საზოგადოებრივი კეთილდღეობის მიხედვით აფასებს და განვითარების ამ სფეროში ამა თუ იმ ქვეყნის მიღწევის შეფასებისას ავტორები ძირითადად 50 მაჩვენებელს იყენებენ, რომელიც სამ ძირითად ჯგუფშია გაერთიანებული და როგორ გამოიყურება ეს ჯგუფები? ეს არის ადამიანის ძირითადი მოთხოვნილებები, კვება, სამედიცინო დახმარებაზე წვდომა, საცხოვრებლით უზრუნველყოფა, წყლის, ელექტროენერგიის, სანიტარული მომსახურების ხელმისაწვდომობა და პირადი უსაფრთხოების დონე. მეორე ჯგუფში ხვდება ადამიანის ძირითადი კეთილდღეობისათვის საჭირო კრიტერიუმები. ეს არის საბაზო ცოდნის ხელმისაწვდომობა და მოსახლეობის განათლების დონე, ინფორმაციის და კომუნიკაციის საშუალებებისადმი წვდომა, ჯანდაცვის დონე და ეკოლოგიური მდგრადობა. მესამე
ნაწილში უკვე ადამიანის განვითარების შესაძლებლობა, პირადი და სამოქალაქო თავისუფლების დონით, ადამიანის უფლებებისა და შესაძლებლობის უზრუნველყოფა, ტოლერანტობა, ინკლუზია, უმაღლეს განათლებაზე წვდომა. აქ მიხვდებით ალბათ მომდევნო რეპლიკებს, რაც მოყვება. ამ კვლევის თანახმად საქართველოს უმაღლესი ქულები მიიღო ისეთ კომპონენტებში, როგორიც არის ცოდნაზე ხელმისაწვდომობა და თითქმის 100%-იანია. ეს 99.26 ქულაა. კვებაზე და ჯანდაცვაზე 95.96 ქულა მივიღეთ. წყალი და სანიტარია ასევე 90 ქულამდეა დაახლოებით. პირადი უსაფრთხოება 83 ქულამდე შეგვიძლია დავამრგოლოთ 82.97. საცხოვრებლით უზრუნველყოფა 79.58 ქულა, აი დაბალი ქულები ალბათ გამოიცანით კიდეც რაში შეიძლება და მიგვეყო. ეს არის ტოლერანტობა და ინკლუზია. 26.3 ქულა, განათლებაზე ხელმისაწვდომობა თითქმის 56 ქულა. პერსონალური თავისუფლება და არჩევანის თავისუფლება მხოლოდ 57 ქულაზე განისაზღვრა და გარემოს ხარისხი მხოლოდ 58 ქულამდეა. ჯანმრთელობა და კეთილდღეობა კი ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ბოლო წლებში ხდებოდა, მაინც 62.85 ქულა. სოციალური პროგრესის კუთხით 2017 წლის ლიდერი დანია იყო, რომელსაც ფინეთი, ისლანდია, ნორვეგია და შვეიცარია მოსდევენ. ხოლო ხუთეულში ნიგერია, ანგოლა, ჩადი, ავღანეთი და ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკა არიან ეს ბოლო ნაწილში. აი ეს დავები გვაქვს, კარგია რომ თქვათ ბოლო მიმართულებაში არ გადავინაცვლოთ, თუმცა გაუმჯობესება არც ეს სწრაფი ტემპებით მიდის, ასე რომ კრიტერიუმები ვიცით, რა გვაქვს დასაუმჯობესებელი და სადღაც წავიწიოთ წინ. ასეა. მოდი როგორ წავიწიოთ და სად წავიწიოთ. ეს ყველაფერი გამოჩნდება სულ მალე, ამისათვის სპეციალურად თქვენთვის ტრადიციულად გვაქვს ჩვენი გადაცემის ანონსი მომზადებული, შემდეგი 3 საათის განმავლობაში რითი დაგატკბობთ ან გაგამწარებთ ზოგიერთ დამსახურებისაგან. ცხადია, საქმიანი დილა, მაგრამ ყველა შემთხვევაში საქმიანი. თქვენ ნახოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ანონსი. ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. აისენ როულცის დამფუძნებლები გიორგი რაზმაძე და ნიკა ჩუგოშვილი, მარიკა ჭუმბურიძე გამარჯვებას პროექტის მენეჯერი, Post-Trade Audio-ს დამფუძნებლები ბესო კაჭარავა და ზვიად მღებრიშვილი, გიორგი კინწურაშვილი, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი გოსტუმრება, ნიკა ქარდავა პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი მასპინძლობს ჩორინა დარჩიაშვილს, M-კვადრატი უძრავი ქონების გენერალური დირექტორის მოადგილეს გაყიდვების და მარკეტინგის მიმართულებით. დილა უნდა იყოს საქმიანი და რაღა თქმა უნდა ევა პირველზე. სულ რამდენიმე წუთში სტარტაპერის რუბრიკის სტუმრებს უმასპინძლებს, თუმცა დღეს ვერ შებათია და არც მედიის განვითარების ფონდი და მითების მსხრევა გამოგრჩება და ამ რუბრიკის მოყვარულებს კიდევ ერთი ახალი ამბავი მითდა გავაცნო. Facebook-ს ახალი ინიციატივა შემოაქვს, რომლის თანახმადაც დიდი ბრიტანეთის ადგილობრივი ორგანიზაციები დაფინანსდებიან და დატრენინგდებიან სიძულვილის ენის და ექსტრემიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად. ეს გადაწყვეტილება კომპანიამ მას შემდეგ მიიღო, რაც ერთი კვირის წინ მათ შორის Facebook-დან ყველანაირი კონტენტი წაშალა, რომელიც ტერორიზმს უკავშირდებოდა. სოციალურ ქსელს ხშირად აკრიტიკებენ ხოლმე იმის გამო, რომ მისი რეაქციები ტერორისტული პროპაგანდის მიმართ ძალიან ნელი და შეუსაბამოა და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ბოლო თვეების განმავლობაში ევროპული ქვეყნების სახელმწიფო სტრუქტურები მოუწოდებენ ტექნოლოგიურ კომპანიებს, რომ მათ უფრო დიდი რეაქცია გამოიჩინონ ვირტუალურ პლატფორმაზე ექსტრემისტული პროპაგანდის გავრცელების წინააღმდეგ. უსაფრთხოების სამსახურების მხრიდან კი ხშირად ისმოდა Facebook-ის, Twitter-ის, Google-ის კრიტიკა, რომელიც თავის მხრივ ძალიან დიდად იყო სანდო სხვებისთვის და მიუღებელი იყო კონტენტის ამოცნობასთან დაკავშირებით ის რჩევები და ყოველ შემთხვევაში კრიტიკა, რაც აქამდე ისმოდა. ნაცვლად იმისა, რომ მსგავსი პასუხისმგებლობა თავის თავზე აეღოთ, უსაფრთხოების სამსახური სწორედ სოციალურ ქსელებს აკრიტიკებდა. გარდა ამისა, აპრილში გერმანია მიიღო ასევე გადაწყვეტილება, რომ დაეჯარიმებინათ სოციალური ქსელები ჯამში 50 მილიონი ევროს ოდენობით იმ შემთხვევაში, თუ მომხმარებლებს არ მისცემდნენ საშუალებას მოენიშნათ ან დაერეპორტებინათ კონტენტის, არ ვიცი ქართულად როგორ შეიძლება ვთქვა, ჩაეშვათ. არც ჩაშვება არ არის ქართული, არ ვიცი. მოკლედ შეიცავდა ნებისმიერ არასამართლებრივ ქმედებას, ხოლო დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ ამავე დროს განაცხადა, რომ ახალი საერთაშორისო შეთანხმების შესახებ იყო საუბარი, რომლის თანახმადაც წინ წამოიწია ინტერნეტის რეგულირების აუცილებლობა. მოკლედ მითების ხრევის დღევანდელ რუბრიკაში კიდევ არაერთ საინტერესო ამბავს ველოდებით, ვისაუბრებთ უმეტეს შემთხვევაში უკრაინაში და გავრცელებულ იმ პროპაგანდაზე, რომელიც მართლმადიდებლურ ეკლესიას
კონვენციას უკავშირდებოდა და მართლმადიდებლური ეკლესიის მიმართ მტრობას ევროპული სახელმწიფოების მხრიდან ან ევროპული განწყობების მხრიდან და ეს ყველაფერი როგორ გადმოვიდა საქართველოში და საქართველოში როგორ გავრცელდა ამასთან დაკავშირებით სპეციალურ სიუჟეტსაც შემოგთავაზებთ. ეს ყველაფერი გავიარეთ. წინ გვაქვს ბიზნეს სიახლეები და მეგონი არ უნდა გამოგვრჩეს არც დღევანდელი დღის აღნიშნული მნიშვნელოვანი თარიღები, რომელიც კალენდრის სკოლაში ნინი ლოგურაშვილმა მოამზადა. 26 ივნისი წამების მსხვერპლთა დახმარების საერთაშორისო დღეა. გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ ეს თარიღი ორი მიზეზით შეარჩია. პირველ რიგში 1945 წლის 26 ივნისს ხელი მოეწერა გაერთიანებული ერების ქარტიას. ეს პირველი საერთაშორისო ინსტრუმენტია, რომელიც გაერთიანებული ერების წევრ სახელმწიფოებს ავალდებულებს ხელი შეუწყონდა პატივისცემ ადამიანის უფლებებს. ხოლო მეორეს მხრივ 1987 წლის 26 ივნისს ძალაში შევიდა გაერთიანებული ერების კონვენცია წამების წინააღმდეგ. 1936 წლის 26 ივნისს პირველი ფრენა განახორციელა გერმანელი ავიაკონსტრუქტორის ჰენრიხ ფორკეს მიერ შექმნილმა შვეულმფრენმა, რომელმაც იმ დრომდე არსებული ყველა რეკორდი მოხსნა. საფრენმა აპარატმა ჰაერში რთულ გამოცდას გაუძლო და მანევრირების შესანიშნავი უნარი აჩვენა. ამ მოვლენამდე 30 წლით ადრე ფრანგი პოლ კორნიუსის შვეულმფრენმა შეძლო მცირე სიმაღლეზე ვერტიკალურად აფრენა. 1968 წლის 26 ივნისს დაიბადა პაოლო მალდინი, ლეგენდარული იტალიელი ფეხბურთელი. ის 1985 წლიდან 2009 წლის მაისამდე იცავდა მილანის ღირსებას. თამაშობდა იტალიის ეროვნულ ნაკრებსა და მილანში მარცხენა განაპირა და ცენტრალურ მცველად. პაოლომ მთელი კარიერა მხოლოდ ერთ კლუბში მილანში გაატარა. ამ ხნის განმავლობაში საკლუბო დონეზე უამრავი ტიტული მიიღო. 5 ჯერ გახდა ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული, აქედან 2 ჯერ გუნდის კაპიტნის რანგში. 5 ჯერ მოიგო ევროპისა და იტალიის სუპერთასი. მალდინი 2005 წლის ლიგის ფინალში ლივერპულის წინააღმდეგ 58 წამზე გახსნა ანგარიში, რაც ამ ტურნირის ფინალების ისტორიაში ყველაზე სწრაფად გოლად ითვლება. ბიზნეს სიახლეებით გრძელდება საქმიანი დილა, როგორც გითხარით, გუყურებთ Pirveli და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობის მიზნით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 507 ჰექტარი მიწის ფართი დაბა გუდაურში იჯარით გაიცემა. ქონების ეროვნულმა სააგენტომ ელექტრონულ აუქციონზე მიწის ფართი გამოიტანა. კონკურსში გამარჯვებული ვალდებული იქნება ტერიტორიაზე მოაწყოს კომერციული დანიშნულების ფართები კვების ობიექტები, არანაკლებ 8 ავტომობილზე გათვლილი ავტოსადგომის და არანაკლებ 7 პირზე გათვლილი, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, რა თქმა უნდა, სველი წერტილი. ინვესტორმა ინფრასტრუქტურის მოწყობაში 100,000 ლარის ინვესტიცია უნდა ჩადოს. სტარტაპ საქართველოს ინოვაციური დიზაინის დეკორატიული აგურების წარმოების პროექტის პრეზენტაცია გამართა. პროექტი მოიცავს ინოვაციური დიზაინის დეკორატიული დიზაინის აგურების წარმოებას და მომხმარებლისათვის შეთავაზებას. პროდუქტი გამოიყენება როგორც გარე ფასადის და ასევე ინტერიერისათვის. სტარტაპ საქართველოს 79 გამარჯვებული ყავს ამ დროისათვის, საიდანაც 59 ინოვაციური პროდუქცია გახლავთ. გამარჯვებული პროექტების პრეზენტაციები კი ეტაპობრივად იმართება. ერთი წელი შესრულდა უკვე, რაც სტარტაპ საქართველოს პროგრამის დაწყების შესახებ გაკეთდა განცხადება. მოგეხსენებათ, პირველი პროექტების დაფინანსებას ჩვენ დავიწყეთ შარშან წლის ბოლოს, ნოემბერ-დეკემბერში და უკვე მორიგი პროექტის პრეზენტაცია გავმართეთ დღეს. ეს გახლავთ ინოვაციური დეკორაციული აგური. ეს პროექტი როდესაც შემოვიდა კომიტეტზე, თავი მოწონება დაიმსახურა, ვინაიდან აქ ძირითადი სიახლე იყო ძალიან ინოვაციური და თანამედროვე დიზაინერული გადაწყვეტა, ტექნოლოგიაც რა თქმა უნდა. იდეა წამოვიდა დაახლოებით 4 წლის წინ, რომელიც შევქმენი, დავაპატენტე და სოფლიო ბაზარზე ანალოგი არ აქვს. არის უნიკალური თავისი მასალებით და თავისი გამოყენებით. გამოიყენება ინტერიერში, ექსტერიერზეც შესაძლებელია. ანუ ჩვენი დღევანდელი ღონისძიება ასახავს იმას, რომ გავრცელდეს ქართულ ბაზარზე გავიდეს დღეიდან ჩვენი პროდუქტი. კიდევ ერთი კარგი ქართული სტარტაპის შესახებ მოგაწვით ინფორმაციას და მოგვიანებით ასევე ჩვენ სტუმართან ერთად მასზე კიდევ უფრო ცვლად ვისაუბრებთ. ამ შემთხვევაში ინტერნეტ სივრცეში ქართულ TripAdvisor-ის გამოჩენაზე გაცნობებთ. მობილური აპლიკაცია სახელწოდებით გამარჯვება სულ 1 კვირა რაც ამოქმედა და მას უკვე 1000 ჩამომწერი ჰყავს. პროექტის მენეჯერი მარიკა ჭუმბურიძე აღნიშნავს, რომ აპლიკაცია უცხოელ ვიზიტორებზეა მორგებული და მათ აწვდის ისეთი ტიპის ინფორმაციას, როგორიც არის სახელმწიფო სერვისები, ტრანსპორტის
სასტუმროები, გადაუდებელი დახმარება, ასევე ინფორმაცია ვიზის შესახებ და ასე შემდეგ. ასევე მარიკა ჭუმბურიძე აღნიშნავს, რომ ტურისტებს თავაზობენ იურიდიულ მომსახურებასაც ამ გამარჯვებას დახმარებით და როგორც თავად აღნიშნავს, აპლიკაცია შეიქმნა ევროკავშირის დაფინანსებით. კიდევ რა ფუნქციების მატარებელია ახალი ქართული აპლიკაცია, რომელიც TripAdvisor-ის კონკურენტობასაც გეგმავს მომავალში, ამაზე უკვე სტუმართან ვისაუბრებთ უფრო ცვლად. სურსათის ეროვნულ სააგენტოში რძის და რძის პროდუქტების მწარმოებლებს რძისა და რძის ნაწარმის შესახებ ტექნიკურ რეგლამენტში შეტანილი ის ცვლილებები გააცნეს, რომელიც 2017 წლის 1 ივლისიდან შედის ზალაში. საქართველოს მთავრობის 152 დადგენილებაში შესული ცვლილების თანახმად დასახელება ყველი შეიძლება გამოყენებული იყოს მხოლოდ იმ ნაწარმზე, რომელიც მზადდება რძისგან. დაუშვებელია რძის ფხვნილისაგან და დამზადებული ნაწარმის ეტიკეტზე ტერმინი ყველის გამოყენება, ასევე ცვლილებები შეეხო შემცირებული ცხიმშემცველობის მქონე კარაქის განმარტებასაც და ამ დასახელების გამოყენება შესაძლებელი იქნება მხოლოდ კარაქზე, რომელშიც რძის ცხიმის შემცველობა არანაკლებ 39%-ისაა და არაუმეტეს 79%-ის. ამასთან ძალაში რჩება რეგლამენტის მოთხოვნა, რომ დაუშვებელია ეტიკეტზე ტერმინი კარაქის გამოყენება, მათ შორის ბიზნეს ოპერატორის საფირმო დასახელებაში, თუ პროდუქტის წარმოებისათვის გამოყენებულია მცენარეული ცხიმი ან სხვა ცხიმი გარდა რძის ცხიმისა. 25 ივნისიდან კი ამანი ბათუმი ამანის მიმართულებით იორდანული ავიაკომპანია Royal Wings-ის მრავალჯერადი ჩარტირული რეისების განხორციელება დაიწყო. ფრენები 10 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება კვირაში 2ჯერადი სიხშირით. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ ჩარტირული რეისების განხორციელებისათვის აუცილებელი ნებართვა 21 ივნისს გასცა. Royal Wings-ი მეორე იორდანული კომპანია Air Arabia იორდანის შემდეგ, რომელმაც საქართველოს მიმართულებით ოპერირება დაიწყო. აზერბაიჯანული ავიაკომპანია აზალი შვილობილი ლოუკოსტერი ბუტა ერლაინსი კი პირველ რეისს თბილისის მიმართულებით სულ მალე განახორციელებს, როგორც აზერბაიჯანული მედია წერს, ბუტა ერლაინსი ბაქოდან პირველ რეისს 1 სექტემბერს შეასრულებს. საწყის ეტაპზე ეს კომპანია ბაქოდან თბილისის გარდა ფრენებს მოსკოვის, ანტალიის, ყაზანის, კიევისა და თეირანის მიმართულებით გეგმავს. ზამთრის პერიოდში კი ბუტა ერლაინსი ბაქოდან სანქტ-პეტერბურგის და სტამბოლის მიმართულებითაც დაამატებს რეისებს და როგორც ირკვევა, აზერბაიჯანული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ბილეთებს გაყიდეს დაახლოებით 29 ევროთ. უნგრულმა ლოუკოსტერმა ვიზიერმა კი პარიზში მიმდინარე ავიაშოუს დროს შეკვეთა 10 თვითმფრინავზე გააფორმა. საუბარია 100-321 შეძენაზე, რომელსაც Airbus-ი აწარმოებს და როგორც ირკვევა, თვითმფრინავების სტანდარტული ფასი კატალოგის თანახმად $1,160 მილიონი. გარიგების დასრულების შემდეგ კი თვითმფრინავები ავიაკომპანიას 2018-2019 წლებში მიეწოდება. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ვიზიერის ავტოპარკში ძირითადად 100-321-ის მოდიფიკაციის თვითმფრინავი 2015 წლის ნოემბრიდან არის. ამერიკა კი უსაფრთხოების დაცვის მიზნით ბრაზილიური ძროხის ხორცის იმპორტს გრძალავს. CNN-მან იუწყება, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტმა დაანონსა აკრძალვა სამხრეთ ამერიკიდან გაუყინავი ახალი ძროხის ხორცის იმპორტზე. გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც შემოწმების შედეგად ხორცში გარკვეული დარღვევები აღმოჩნდა სანიტარული და ჰიგიენური მიმართულებებით. როგორც მარეგულირებელი აცხადებს, აკრძალვა იქამდე გაგრძელდება, სანამ ბრაზილია შესაბამის ნაბიჯებს არ გადადგამს. გამოცემა ასევე წერს, რომ ბრაზილია ამერიკისათვის ძროხის ხორცის მეხუთე ყველაზე მსხვილი იმპორტიორია კანადის, ავსტრალიის, ახალი ზელანდიის და მექსიკის შემდეგ. გასულ კვირას გახსოვთ ალბათ მთავრობის ხდომაზე გამოხატული ინიციატივა მთავრობის მხრიდან, რომ საპატრულო ჯარიმების 10 დღის ვადაში გადახდის შემთხვევაში, მას შემდეგ რაც დაგაჯარიმებენ, გარკვეული შეღავადები იმოქმედებს. მაგრამ ეს სულაც არ გაუკვირდებათ ალბათ დუბაიში, სადაც ჩუქების წელთან დაკავშირებით დუბაის მმართველმა მისმა აღმატებულებას შეიხმა განკარგულება გამოსცა, რომლის თანახმადაც დუბაის ცხოვრებთ ჯარიმები გაუნახევდებათ. ამის შესახებ ინფორმაცია თავად შეიხის ტვიტერის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა და ის ზალაში 1 ივლისიდან შევა. შეიხის ბრძანების თანახმად ჯარიმებზე ფასდაკლება 2016 წლის ჯარიმებს ეხება და კანონდამრღვევებს არსებული ჯარიმის მხოლოდ 50%-ის გადახდა მოუხდებათ. ფასდაკლება ჯარიმის გადახდისას დაანგარიშდება და დამრღვევის საერთო თანხის მხოლოდ 9-ს გადაიხდის.
რამდენი იქნება შეღავათი ვალუტაში, ამას რამდენიმე წუთში გავიგებ, მხოლოდ მას შემდეგ, რაც გავიცნობით დღევანდელი დღის განრიგს 11 საათზე კი ფრაქცია ქართული ოცნება სოციალ-დემოკრატების ბრიფინგია ჩანიშნული საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. ნახოთ, როგორი არის ორი მოსმენის შემდეგ მათი პოზიცია, რა მოწონთ და რა არ მოწონთ. 12 საათზე კი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან. პარალელურად დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაა ჩანიშნული. ასევე 12 საათზე იოტა ჰოტელში კომპანია ფინდფორსი და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე მე-6 მილიონე ტურისტ იასპერ ბლეკთან ერთად პრეს-კონფერენციას გამართავენ. 15 საათზე კი პარლამენტის ბიუროს ხდომა შედგება. 16 საათზე განათლებისა და მეცნიერების კულტურის კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან და პარალელურად გაიმართება ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის ხდომა. ცოტა მოგვიანებით 7:30-ზე TBC გალერეაში კი საბა საზოგადოებას სოციალური პასუხისმგებლობის ანგარიშს წარუდგეს. აი ასეთი ორშაბათი გველოდება წინ და რა თქმა უნდა ამ ყველაფრის და არა მხოლოდ ამ ამბების საქმის კურსში ვიქნებით. დღეს ბექაბაციკაძესთან ერთად ზუსტად 15 საათზე და საღამოს გვიან გამოშვებაში უკვე 22 საათსა და 30 წუთზე. იქამდე როგორც დაგვრჩებით და გავიგოთ ახლა ვალუტის კურსი და რა ხდება უკვე ბანკთა შორის ვაჭრობის შედეგად პარასკევის ანგარიშებით, ამას გიორგი გვეტყვის რამდენიმე წამში. გასულ კვირას ეროვნული ვალუტის სიმყარე ისეთ სიმაღლემდე მივიდა, რომ ეროვნულმა ბანკმა ჯამში 30 მილიონი დოლარის შესყიდვა განახორციელა. ამის მიუხედავად ლარი მაინც კარგ ფორმაში იყო და არის, თუმცა გასული კვირის ბოლოს მცირედით გაუფასურდა ქართულმა ლარმა მხოლოდ 6 ვალუტასთან შეძლო ზოგადად ყველა აღრიცხულ ვალუტებს შორის, რაც არის ეროვნული ბანკის ვებგვერდზე სიმყარის შენარჩუნება. უბრალოდ შეგახსენეთ პარასკევის ვაჭრობის შედეგად, რომ ლარი კვლავ 2.41-ის ზღვარზეა. გამყარდა ევროც, რომლის კურსი 2.79 ლარია, თურქული ლირაც, რომელიც და 1 ლირის ფასი თითქმის 79 აღწევს და რაღაცა 100,000-ები აკლია ამას ყველაფერს. საერთოდ საერთაშორისო 6 ძირითადი ვალუტის და კრიპტოვალუტების პოზიციონირებაზე კიდევ დაგიბრუნდებით. ამასთან დაკავშირებით შოთაც შესაბამისად შემოგვიერთდება. უბრალოდ მანამდე კიდევ ერთ კარგ ამბავს გამცნობთ. იაპონიის მსხვილ სასტუმროებში უკვე შესაძლებელია ბიტკოინის იენზე გადაცვლა. იაპონური ბიტკოინის ბირჟა ბიტკოინს BIT პოინტი უმსხვილეს ტურისტულ ონლაინ ოპერატორებთან Available Asia პარტნიორობას იწყებს. ამის შესახებ news.bitcoin.com წერს არსებული ინფორმაციით ახლა უკვე ქვეყნის 1400-ზე მეტ სასტუმროში განსათავსებლად და სხვა ტურისტული მომსახურებების მისაღებად ბიტკოინის მეშვეობით არის გადახდა შესაძლებელი. მანამდე გავრცელდა ინფორმაცია, რომ BIT პოინტი მთელი ქვეყნის მასშტაბით რამდენიმე 1000 მაღაზიაში გადახდის სისტემების ელექტრონულ ვალუტაში ავითარებს. ივნისის პირველი კვირის განმავლობაში კი დაპირების ნაწილი შესრულებული იქნა იაპონიაში 1400 სავაჭრო წერტილი არსებობს, სადაც მალე დაიწყებენ ბიტკოინის ვაჭრობას და ეს Available Asia-სთან პარტნიორობის დამსახურებით გახდა. მოკლედ როგორც იგივე პორტალი წერს, Available Asia Group-ი გეგმავს, რომ ბიტკოინების მომსახურების გადახდა უკვე მიმდინარე წლის ზაფხულში იყოს შესაძლებელი და ტურისტული კომპანია პარტნიორად ამ შემთხვევაში ჯერჯერობით არ იქნა შერჩეული, რადგან ის იაპონიაში ისედაც უმსხვილესი ტურისტული ოპერატორია და ქვეყანაში ერთ-ერთი წამყვან ტექნოლოგიურ კომპანიადაც ითვლება. იგი საკუთარ ფრენებს უახლესი ელექტრონული სერვისებით მართავს და მომხმარებელს ასევე ვებ ტექნოლოგიებით ემსახურება. ცხადია, აქაც უახლესი. კარგი, მოდი ახლა უკვე ჩვენი ლოკალური ტექნოლოგიებით დადგენილი ამინდის პროგნოზი მოვიკითხოთ, რომელსაც კოვანა გაგვაცნობს და ცხადია, წყარო ამ შემთხვევაში არის გარემოს ეროვნული სააგენტო.
საქმიანობის ეროვნული სააგენტო კი იტყობინება, რომ ამიდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მერე რა 26 ივნისია და დღის მეორე ნახევრიდან აღმოსავლეთ საქართველოს ჩრდილო-მთიან რაიონებში ზოგან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით ან სიტყვა იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. სოხუმში უნალექოთ ჩაევლის დღე და 28 გრადუსი იქნება. ბათუმში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ქობულეთში კი 30 გრადუსს მიაღწევს. ქუთაისში 34 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ზუგდიდში 32, ოზურგეთში 33. ონში 28 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 29, ცხინვალში 28 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა, მარნეულში კი 30 გრადუსს. რუსთავშიც 30 გრადუსია მოსალოდნელი, ახალციხეში 29 გრადუსი, ბორჯომშიც 29 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი 23 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები. ახალქალაქში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, სტეფანწმინდაში დღის მეორე ნახევარში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და აქ ყველაზე ნაკლებად ცხელა, 20 გრადუსი არის ნავარაუდები. თელავში 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი და რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით თბილისში, უმეტესად მაინც უნალექოთ ჩაევლის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი 30 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ანას, გმადლობთ თქვენ რომ გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. მადლობა ამ რადიოს მესვეურების პარტნიორობისთვის. სულ მალე კი Ice and Rolls, დიახ. სულ მალე სწორედ სტარტაპერი დაანონსა ანამ გადაცემის დასაწყისში. რუბრიკაში სტარტაპერი, რომელსაც TBC ბანკთან ერთად წარმოგიდგენთ, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდება. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ახლა უკვე სტარტაპერის რუბრიკის დრო არის საქმიან დილაში. ეს არის რუბრიკა, რომელსაც TBC ბანკი უწევს მხარდაჭერას და რომლის დახმარებითაც ვცდილობთ, რომ ჩვენც და TBC ბანკმაც ხელი შეუწყოთ იმ ახალ პროექტებს, რომელსაც დამწყები ბიზნესმენები ქმნიან. ვინ არის ჩვენი ახალი სტარტაპერი? ამას უკვე შოთა გაგვაცნობს. მოგესალმებით. თბილისში ტაილანდური ტექნოლოგიით დამზადებული ნაყინი Ice and Rolls გამოჩნდა, თუმცა ნაყინის როლებს ტაილანდური მხოლოდ დამზადების ტექნოლოგია აქვს, არომატები კი ქართულია. როგორც ახალი კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ამბობს, მან და მისმა პარტნიორმა ტაილანდური ნაყინის შესახებ ინტერნეტით გაიგეს, საერთო ფინანსებით სპეციალური თანადგარი უცხოეთიდან გამოიწერეს და ქართულ არომატებიანი ნაყინის გაყიდვა დაიწყეს. გააქვია შენი ნაყინი. ამ სლოგანით ახალბედა კომპანია Ice and Rolls-ი ხვანჭკარას ალკოჰოლური ნაყინის გასასინჯად ჯერ მხოლოდ East Point-ში გიმასპინძლებთ, უფრო მეტ დეტალს ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ. გაგვიჩნდა წინა წლის შემოდგომაზე, ანუ ინტერნეტში პოპულარული იყო მსგავსი სახის ნაყინები და შესაბამისად შემდეგ მოვიძიეთ გარკვეული სახის ინფორმაცია და გადავწყვიტეთ, რომ გაქცია ეს ბიზნესად და ჩამოგვეტანა აპარატი და შემდეგ უკვე გაგვეხორციელებინა ის, რასაც ახლა ვაკეთებ. თავარი მიზანი იყო, რომ ეს ტაილანდური წარმოშობის ნაყინი გაგვექართულებინა და ქართული ინგრედიენტებით, როგორიც არის პეკანი კაკალი, ხილი, თუნდაც ჩურჩხელა, ხვანჭკარა და სხვა სახის ინგრედიენტებით, შეგვექმნა ისეთი ნაყინი, რომელიც ხალხის თვალწინ დამზადდებოდა და სწორედ ეს არის თავარი არსი ამ ჩვენი ნაყინის როლებისა, რომ ადგილზე მზადდება ნაყინი და ხალხი ირჩევს თვითონ თუ რით უნდა რომ გასინჯოს და აგემოვნოს ჩვენი პროდუქცია.
სახელის ჩამოყალიბების მრავალი იდეა გქონდა, ბოლოს შევჯერდით Aizen Rolls-ი, ანუ Aizen Rolls-ის შემოკლებულ ფორმაზე, ასევე შემდეგ დაგვეხმარნენ ბრენდის შექმნაში და ლოგოს ჩამოყალიბებაში, შეიქმნა ლოგო და შემდეგ უკვე ამ ლოგოს ირგვლივ უკვე გავაკეთეთ დაბრენდილი ჭიქები, ლაითბოქსი, მსგავსი სხვა ნიუანსები მოვაგვარეთ. ფასებს რაც შეეხება, ფასები იწყება 4 ლარიდან და დამოკიდებული არის ტოპინგების რაოდენობაზე და ზოგადად ანუ მომხმარებლის არჩევანზე. საიდან გაჩნდა შენი ნაყინის გახვევის იდეა და როგორია სამომავლო გეგმები? საუბარს Aizen Rolls-ის დამფუძნებლებთან გავაგრძელებთ. საქმიანი დილაში გვსტუმრობენ ნიკა ჩუგოშვილი და გიორგი რაზმაძე. გამარჯობათ, ძალიან მიხარია რომ ჩვენი სტუმრები ხართ. დღეს დილით ყავის ნაყინი აღგვაცხენ და არავის გაქვთ ყავის არომატიანი. აი ვაპირებთ აუცილებლად დამატებას. რამდენი ხანია რაც დაიწყეთ? დაიწყეს ზუსტად თარიღი იყო 6 მაისს გავიხსენით ის პოინტში, უკვე თვეზე მეტი არის 2 თვე გავა მალე რას გავიხსენით და ნელ-ნელა უკვე პოპულარული ხდება ასეთი სახის ნაყინები, ხალხი ეჩვევა და რა თქმა უნდა სამომავლო გეგმებზე იყო საუბარი და სამომავლოთაც გვეგმავთ მრავალი სიახლის დანერგვას, რაზეც ნიკა ისაუბრებს სამომავლო გეგმებზე. ამჟამად რამდენი არომატი გაქვთ სულ? სულ 40 სახეობის ინგრედიენტია, ხო, ანუ ტოპინგებს ვეძახით ჩვენ და ამათ შერევით მიიღება ყოველთვის ახალი გემო, რამდენსაც შეურევდა განსხვავებული სახეობის ინგრედიენტებით. ესე გაყიდვების სრული ციკლი რო აღმწეროთ, ანუ ადამიანი მოვიდა კაუნტერთან და რა შვება, ანუ 40-მდე ინგრედიენტ შორის პროპორციას არჩევს რა რამდენი იყოს? მოდის მყიდველი, შემდეგ არის არჩევანი არის 40-მდე სახეობის ტოპინგი. მას აქვს არჩევანი რამდენი ტოპინგიც უნდა აირჩიოს და ჩვენ დავუმზადებთ ნაყინს. ანუ შესაბამისად ძირითადად უფრო ხილს ეტანებიან, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაძლევთ რომ ფართო ასორტიმენტს ვაძლევთ. შემდეგ ხდება ამის არჩევა, შემდეგ ამ ყველაფრის ნაყინად ქცევა. რასაც ამ პროცესს უყურებენ. რა დროს იკავებს მთელი ეს პროცესი? დაახლოებით ნაყინის დამზადების პროცესი იკავებს წუთიდან წუთნახევრამდე. ნუ თუ ჩავთვლით თვითონ ამ კომუნიკაციასაც დაახლოებით 2 წუთი ჭირდება, რომ ნაყინი დამზადდეს. აღმოჩენის ისტორიას რო დაუბრუნდეთ ინტერნეტში, მე პირველად გავიგე მაგალითად, თქვენ არათუ გაიგეთ, არავინ მივხვდეთ რომ პოპულარული იყო და გაიყიდებოდა. როგორ მოხდა ეს? ანუ სოფლიო ტრენდი იყო და მე ხაც ესეთი ანუ ყველგან წარმატებული ბიზნესია, მსგავსი სახეობის ნაყინი. ვიდეო ნახეთ და შემდეგ დავიწყეთ უკვე მოძიება ინფორმაციის, რა იყო საჭირო, როგორ იყო საჭირო, საიდან შეგვეძინა თვითონ ეს დანადგარი. რა ინგრედიენტებზე უნდა გვემუშავა, რა რაოდენობით უნდა ყოფილიყო სითხე და ასე შემდეგ. აი უშუალოდ ამ ინგრედიენტებზე მინდა გკითხოთ 40 არომატი, როგორ მიიღეთ? ანუ გასაგებია რომ აი იფიქრეთ, კარგი იქნება ახლა თუ ეს საფერავის არომატი ყურძნის ექნება. მე როგორ ხდება ამ სიროპს ეძებთ, როგორ ხდება ამ გემოს გამოყვანა? ანუ სანამ გავიხსნებოდით, მანამდე იყო პროცესი, დაახლოებით გაგრძელდა რამდენიმე კვირა. ეს პროცესი იყო ამ ინგრედიენტების შეხამება ნაყინის სითხესთან და მიღება იმ გემოსი, რა გემოსაც დღეს ვთავაზობთ ჩვენ მომხმარებელს. შესაბამისად ამ პროცესში ჩვენ მივხვდით თუ რა რაოდენობის უნდა შეგვერია სიტყვაზე თქვენ თქვით თუნდაც ხვანჭკარა, თუნდაც სხვა ტოპინგები, რომ მიგვეღო ის გემო, რითაც დღეს ჩვენ მომხმარებლის წინაშე ვდგავართ და ვთავაზობთ ასეთ ნაყინს. და სეზონურია, ანუ როგორ ეს მთელი ეს არომატები რაც გაქვთ ზაფხულთან არის რამენაირ კავშირში, როგორ ანუ უშუალოდ არომატის მიღება როგორ ხდება სიტყვაზე ხილისგან, რა ტექნოლოგიური პროცესია აქ მაინტერესებს? ხილისგან არომატის მიღება, ანუ რა თქმა უნდა იქნება სეზონთან დაკავშირებული, იმიტომ რომ მარწყვის სეზონი უკვე გაილია, შეგვიძლია ვთქვათ მარწყვა გაილია, შესაბამისად მარწყვის ნაყინი გადაინაცვლებს მომავალი
წლისთვის. მაგრამ იმ ტოპინგებში, რომლებიც გვაქვს, სხვა ტოპინგებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეგ სეზონთან არ არის დაკავშირებული და მთელი წლის მანძილზე შეიძლება დააგემოვნონ ჩვენთან. ну ეს ხილით სეზონურია და ანუ შემდეგ ალუბალია, შემდეგ გარგარი და ასე შემდეგ ანუ ყოველთვის რაღაც ყველაზე უცნაური გემოები რა გაქვთ? ყველაზე უცნაური რომელიც არავის არ გავუსინჯავს, მე მგონი არიციან, ქოთნით გვიდგას პიტნა. ხოლო პიტნა და შოკოლადი იქნება ესეთი განსხვავებული, მაგრამ ჯერ არავის არ გავუსინჯავს ჩემ გარდა. კარგია? ურჩევთ მაყურებელს. კი. შავი შოკოლადი და პიტნა. შავი შოკოლადი და პიტნა, შეგვიძლია დავიმახსოვრთ. კარგი, ვინც ვერ მოვა ის პოინტში. რაკნას, ანუ გაფართოების გეგმები გამაინტერესებს, მომავალში როგორ აპირებთ, ამ ზაფხულს ვეაპირებთ თუ არა, რომ მოედოთ ქალაქს თუ უფრო ტესტავთ წელს ბიზნესს და შემდეგ წელს უკვე უფრო ფართოდ აპირებთ. სამომავლო გეგმებსაც შეეხება ჩვენ დავიწყოთ ერთი ლოკაციით, რა თქმა უნდა, რომ გვენახა ხალხის აზრი გაგვეგო, როგორ იმუშავებ და ასევე გქონდა 26 მაისი იყო რუსთაველზე სტარტაპ მარკეტი, სადაც მივიღეთ მონაწილეობა და დიდი პოპულარობა მოიპოვა ჩვენმა ნაყინმა, შესაბამისად აუცილებლად ვაპირებთ გაფართოებას და ცენტრალურ ლოკაციებზე გადასვლას, უკვე ვმუშაობთ ამაზე, ვარჩევთ გარკვეულ ლოკაციებს სამომავლოდ. ასევე უახლოეს მომავალში ვაპირებთ ამ ვინის, ანუ ხანჯგარისა და ჩურჩხელის პოპულარიზაციას და ამიტომ გეგმავთ, რომ ჯემფესზე გავიტანოთ ჩვენი პროდუქცია, რადგან უცხოელები იქნებიან და შესაბამისად და სიცხე იქნება, საშინელი ნესტიანი. და მაგაზეც მუშაობთ, რომ იქ მოვახდინოთ ჩვენი ლოკაციის ყოლა. ძალიან კარგი. ესე იგი, ამავე ზაფხულში რამდენიმეს მოითვლის თქვენი ალბათ დამატებითი პერსონალიც დაგჭირდებათ. ეხა თქვენ თვითონ ხართ დასაქმებული, ასე ვთქვათ, თქვენ ბიზნესში გაფართოებისას რას აპირებთ? თუ უკვე ყავთ ამ შემთხვევაში ორი დასაქმებული ყავს და ანუ როცა მომავალში და კიდევ ალბათ ორი დაემატება, გააჩნიათ თუ დიდი ლოკაცია იქნება და უფრო მეტ სხვა რაღაცებსაც შევთავაზებთ, ბუნებრივია დასჭირდება უფრო მეტი პერსონალი. ესე იგი, ერთ წერტილს ორი ადამიანი ჭირდება, ესე გამოდის, თუ ერთ წერტილზე ერთი ადამიანი. კი, ორი ადამიანი ჭირდება, ანუ ცვლების მიხედვით სამუშაოდ. მენიუს არჩევა როგორ ხდება? სიუჟეტში იყო iPad-ით ხდებოდა, ანუ ერთი ადამიანი არჩევინებს, მეორე ამზადებს, თუ როგორ ხდება ეს? ერთი ადამიანი არჩევინებს, მის უბრალოდ სურათები და ვიდეოებია ეკრანზე, რომ ნახონ ადამიანებმა, რომლებიც არიციან, რომელსაც არ აქვთ ნანახი ვიდეოები. ბრენდინგი ძალიან საინტერესო გაქვთ, ლოგო და თვითონ ამ ეს შეფუთვა მაცივრის. როგორ მოხდა? ну ეს თქვენ მეგობრის დონეზე შეუკვეთეთ რა? შეუკვეთეთ ლოგოს რაც შეეხება, შეუკვეთეთ და დაგვეხმარა ის ადამიანი, ვინც დაგვეხმარა, ანუ ლოგო შეგვიქმნა, დაგვეხმარა ყველანი იმაში, ეს ლოგო აწყობილი არის, ნოლიდან დაიწყო იმ ადამიანმა ამ ყველაფრის გაკეთება, დახატული არის თავისი ასოებიც, ყველაფერი გამოყვანილი არის, შემდეგ მოხდა ამ ლოგოს დაბრენდვა სხვადასხვა ჭიქებზე, თუნდაც ლაიტბოქსზე. რაც შეეხება თვითონ ამ სტენდს, ეს სტენდიც, რა თქმა უნდა, ჩვენ არც არქიტექტორები, არც დიზაინერები არ ვართ, სტენდის მოფიქრებაშიც, რა თქმა უნდა, იდეა ჩვენი იყო, რომ ესეთი უნდა ყოფილიყო და განახორციელეს, რა თქმა უნდა. შოთა, მინდა რომ ჩაგეჭრა და ერთი კითხვა დავსვა აუცილებლად. მაინტერესებს თქვენ რა პროფესიის ხართ, თვითონ კვების ტექნოლოგიასთან რაიმე შეხება ქონია თუ არა და მხოლოდ ინტერნეტი გახდა თუ არა წყარო იმისათვის, რომ რეალურად ეს ბიზნესი დაგეწყოთ. მე პირადად მაქვს ანუ კვებასთან შეხება, მიუხედავად იმისა, რომ არ მისწავლია, ანუ ჭამთ? ხო, ჭამთ, სამჯერმა კვებასთან შეხება. საერთაშორისო ურთიერთობებს ვსწავლობ კავკასიის უნივერსიტეტში. ცოტა შორს არის, მაგრამ მაინც გამოდის. როდესმე რომელიმეს თუ გაგისინჯავთ ნამდვილი როლების ნაყინი? ნამდვილი როლების ნაყინს ჩვენ თავს ვსწავლობთ. ანუ არა თქვენ მიერ წარმოებული, არამედ ის რაზეც ისწავლეთ პრინციპში, რაც ნახეთ ინტერნეტში. არა, მე ანუ ცოცხლად არასდროს არ მინახია ის ნაყინი, რაც გავაკეთეთ. ანუ როცა ჩამოვიდა აპარატი, როცა გქონდა ის სითხე, რითაც ვაკეთებთ ნაყინს, ამ დროს უკვე ჩვენ თვითონ დავიწყეთ სწავლა და შემდეგ ვასწავლეთ იმ პერსონალს, რომელიც დღეს მუშაობს. ანუ ჯერ თქვენ ისწავლეთ ნაყინის მომზადება. რა მაგარია? საიდუმლო ხო არ არის, რამხელა სასტარტო კაპიტალი გქონდათ? სასტარტო კაპიტალზე. რამდენიმე 1000 იყო სასტარტო კაპიტალი, 310.000-მდე.
და საკმარისი იყო ესეთი ლამაზი ბრენდინგისთვის, ეს კარგი დიზაინის სტილის მოსაწყობად, ნაყინის შესაძენად, ტექნოლოგიების მოსაძიებლად, ყველაფრის. ანუ რა თქმა უნდა, წინასწარ ქონდა დრო, რადგან მემზადებოდით სეზონისთვის, წინასწარ ქონდა დრო ის თვეები, რაშიც ანუ კარგად გაუთვალეთ ის ბიუჯეტი, რაც უნდა დახარჯულიყო და შესაბამისად, მიუხედავად სხვადასხვა გარეხარჯებისა, გაუთვალისწინებელისა, მაინც მივიღეთ ის შედეგი, რასაც ველოდით. და უფრო სამომავლო გეგმებზე მინდა გკითხვა. ანუ ეს ამას თქვენ განეხილავთ რაღაც სეზონურ ბიზნესად, რომელიც გახალისებთ საფხულობით და ფულით შემოაქვს, თუ სერიოზულად აპირებთ ამით დაკავდეთ, აქციოთ თქვენ საქმეც და თქვენ ესეთი თავარ ბიზნესად, საიდ ჯობად არა და ამით გააგრძელოთ რა, ეს იყოს თქვენ წარმატება იყოს Design-shi წარმატების გავლით. ანუ ჩემი აზრით, ამ შემთხვევაში თუ მარტო ნაყინზე ვიქნებით ორიენტირებულები, ის იქნება რაღაც საფხულის საიტჯობი და ამიტომ ვაპირებთ, რომ იყოს გარდა Design-shi სხვა ინოვაციური პროდუქტები, რომელზეც არ ვისაუბრებთ ეს. მაგრამ შემდეგში როცა მოვალთ კიდევ თქვენთან სტუდიაში, უკვე გვექნება სხვა კურსით გვექნება წაყვანილი ჩვენი ბიზნესი. არასეზონურით, აირისი გათქმა შეგვიძლია. არასეზონურით და არასეზონურით, მაგრამ დესერტებზე იქნება ძირითადად ორიენტირებული, რასაც ვაკეთებთ, ჯერჯერობით დესერტებზე ავიღეთ აქცენტი. კარგად, გისურვებთ წარმატებას. ეს სტუმრობაც იმედია მალე მოხდება. თქვენ უბრალოდ გააკეთეთ რამე და ჩვენ არასოდეს არ დაგზარდებით, მაშინვე მოგიწევთ სისხამ დილით და ყავა მერე უკვე თქვენზე. ნახეთ როგორ გავჭედეთ დილით. მადლობა. შეთან დილიდან პირობა აიღო, სტუმრების გაყავაზაც მიიღებს, იქამდე მოდით ჩვენით მოგამარაგებთ ყავით, სანამ ბიზნესი გაფართოვდება, წარმატებას უსურვებ Design-shi დამფუძნებლებს ნიკა ჩუგოშვილს და გიორგი რაზმაძეს დაარწმუნებულა, რომ კიდევ არაერთ საინტერესო სიახლეს შემოგთავაზებენ. საქმიანი დილას უყურებთ Pirveli და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში ბიზნესი ახლების უკვე მეორე ნაწილით. საქმიანი დილას უყურებთ Pirveli და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით, მხოლოდ ჩვენთან და მხოლოდ ყველაზე და განსაკუთრებულად საქმიანი ამბებიდან მოისმენთ პირველი იტალიელი ბიზნესმენის შესახებ, რომელმაც საქართველო აღმოაჩინა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია იტალიის ელჩმა საქართველოში პარტნიორიმ გაგვაცნო, ეს მარკო პოლოა, არც მეტი არც ნაკლები იტალიელი ვაჭარისა და საქართველოს ბიზნეს კავშირების ისტორიის შესახებ. ბევრი საინტერესო დეტალი გაგვანდო იტალიის ელჩმა. წლების წინ მარკო პოლომ შესაძლოა ჩვენგან ბევრი კარგად გასახსენებელი ამბავით წაიღო, მაგრამ ანტონიო ბარტოლი გვიდასტურებს, რომ ორ ქვეყანას შორის ბიზნეს ურთიერთობების გაუმჯობესებაზე აქტიურად მუშაობის მიუხედავად იტალიაში საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის შესახებ ინფორმაციის მკვეთრი ნაკლებობაა. მართალია თბილისში იტალიური ინვესტიციით იგივე თუნდაც კერამიკული ჭურჭლის წარმოება იწყება, მაგრამ ერთი მცირე კომპანიით რუმინეთის იტალიურ ბიზნეს პორტფელსაც კი ვერ დავეწევით, სადაც ასევე ელჩის ინფორმაციით დაახლოებით 20,000-ზე მეტი იტალიური კომპანია არის წარდგენილი. კითხეთ ანტონიო ბარტოლის ერთი მიზეზი დაგისახელოთ, რატომ რუმინეთი და არა საქართველო? პასუხი არ ექნება. ჩვენ შედარებით დაგასწარით და ესეც ვიკითხეთ და ის ამბობს, რომ ვერ ხედავს ვერც ერთ მიზეზს იმისა, თუ რატომ არ შეიძლება იტალიური კომპანიები საქართველოშიც ასევე იყვნენ წარმოდგენილი შედარებით მასშტაბური ინვესტიციებით. კერამიკული ჭურჭლის შემთხვევაში კომპანია საქართველოს მეტწილად როგორც საექსპორტო პლატფორმას და ამ შემთხვევაში ტერიტორიას ისე გამოიყენებს, რადგან მათი შემოსავლების 60% თუნდაც იგივე ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე პროდუქციის რეალიზებიდან არის მიღებული. კიდევ ერთი ამბავი გვაქვს. შედარებით ლოკალური, სუფთად ადგილობრივი მოსაკითხით იდეაში, რომელთაც დარწმუნებული ვარ ჩვენი ფონდის თანამშრომლები საკმაოდ აქტიურად დაკავდებიან. საქართველოში გაიხსნება და ბევრად მასშტაბურ პროექტზეა საუბარი, ხორცს პროდუქტების წარმოებელი ლიდერფუდის საწარმო, რა პროექტია და რა მასშტაბებზე
გაიქაჩება ამ შემთხვევაში Leader Food-ის მენეჯმენტი და პარტნიორები ამას უკვე შედარებით დაწვრილებით გვეტყვის ანა ლაპიაშვილი, რომელიც უკვე გვერდდება საიმისოდ, რომ წარადგინოს ბიზნესამბების ახალი კოლაში. გიორგი, როგორც ჩვენი საინფორმაციო სააგენტო BMG წერს, Leader Food-ი გეგმავს, რომ ამიერკავკასიაში ხორცის პროდუქტების ყველაზე დიდი საწარმო და თბილისთან სულ ახლოს ააშენოს. სად და როდის არის ეს მშენებლობა დაგეგმილი? ამაზე უკვე ბიზნეს სიახლეების მეორე ბლოკში გეტყვით. ამიერკავკასიაში ხორცის პროდუქტების ყველაზე დიდი საწარმო, რომელსაც ხორცის პროდუქტების მწარმოებელი Leader Food-ი ააშენებს, ოქტომბრის პირველ ნახევარში უნდა გაიხსნას. საქმის კურსი ამის შესახებ თავად კომპანიაში განუცხადეს და ისინი ამბობენ, რომ საწარმო მზად არის ზაფხულისათვის, თუმცა კომპანიას სურს, რომ მთლიანად ოფისი გადავიდეს მცხეთაში და საწარმო ექსპლუატაციაში სწორედ ამის შემდეგ შევა. მცხეთაში ახალი საწარმო სამოქმედების შემდეგ Leader Food-ი ასორტიმენტის კიდევ უფრო გაზრდას და ახალი მიმართულების დამატებას აპირებს. იგეგმება საწარმო ნახევარფაბრიკატების პილმენისა და ხინკლის დამატებისთვისაც გაფართოვდეს. პროექტში კი სრულად $5 მილიონი დაიხარჯება, საიდანაც $2 მილიონი სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოში ფარგლებშია გამოყოფილი. თბილისში კი საზოგადოებრივ ტრანსპორტში მგზავრობის საფასურის გადახდის, საზოგადოებრივი ტრანსპორტის მართვის და კონტროლის სისტემის შექმნის მიზნით ინტერესთა გამოხატვა ცხადდება. როგორც დედაქალაქის მერია იტყობინება, დოკუმენტის მიხედვით დაინტერესებულმა საფინანსო ინსტიტუტებმა შესაბამისი წინადადებები სატრანსპორტო კომპანიაში 10 ივლისის ჩათვლით 18 საათამდე უნდა წარადგინონ. მათი ინფორმაციით, დოკუმენტის ტექნიკურ მოთხოვნებთან წარმოდგენილი იქნება წინადადების შესაბამისობა და პირველი ეტაპის გამარჯვებულების სპეციალური კომისიის მხრიდან გამოცხადების ვადად 2 კვირაა დასახელებული. თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის მთავრობას წარუდგენენ შესაბამისად ამ კანდიდატებს მოსაწონებლად. კომისია დაკომპლექტებულია თბილისის მთავრობის, საკრებულოს, ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებით. მერიის ინფორმაციით, მეორე ეტაპზე გადასული კომპანიებისათვის ასევე გაიმართება აუქციონი, სადაც გამარჯვებული კომპანია სატრანსპორტო კომპანიისათვის შეთავაზებული საუკეთესო ფინანსური წინადადების წარდგენის შემდეგ იქნება გამოვლენილი. აუქციონი $10 მილიონი დაიწყება და გამარჯვებულ კომპანიას სისტემის მართვა 10 წლის ვადით გადაეცემა. ახლა კი აჭარაში ვინაცვლებთ ცოტა ხნით. აჭარაში 2017 წლის რესპუბლიკური ბიუჯეტის შემოსულობების საპროგნოზო მაჩვენებელი 28.323.000 ლარით გაიზარდა და ჯამში შეადგინა 252.943.000 ლარი. აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის შემოსავლები 2017 წლის დამტკიცებულ საპროგნოზო მაჩვენებელთან შედარებით 19.170.000 ლარით არის გაზრდილი. მთავარი ფინანსური დოკუმენტი დასამტკიცებლად აჭარის უმაღლეს საბჭოში აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა წარადგინა. მინისტრმა ბიუჯეტის პარამეტრებზე გაამახვილა წარდგენისას ყურადღება. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონში ცვლილების დამტკიცებამდე კი რამაზ ბოლქვაძემ დეპუტატების შეკითხვებზეც მოასწრო პასუხის გაცემა. კანონი აჭარის უმაღლესმა საბჭომ ხმათა უმრავლესობით მიიღო ამასობაში. 2017 წლის ბიუჯეტის შემოსავლების ზრდა ასეთი ფორმით არის განაწილებული. საშემოსავლო გადასახადი 10 მილიონი ლარით. გაიზარდა წლიური საპროგნოზო მოცულობა 210 მილიონი ლარით არის განსაზღვრული და ზრდის საფუძველი ფაქტური და მოსალოდნელი შესრულება გახდათ. სხვა შემოსავლების საპროგნოზო მაჩვენებელს რაც შეეხება 9.163.000 ლარით არის ზრდა და 18.783.000 ლარს შეადგენს. არაფინანსური აქტივების კლება კი განისაზღვრა 6.055.000 ლარით ზრდის ნაწილში, ოღონდ წლიური საპროგნოზო მოცულობა კი 21.055.000 ლარს შეადგენს. დეველოპერულმა კომპანიამ ემკვადრატი უძრავი ქონება სახელმწიფოს მზრუნველობაში მყოფი განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებისათვის საოჯახო ტიპის სახლის მშენებლობა დაიწყო. ეს გასული კვირის მიწურულს იყო. მშენებლობა პროექტის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დაცვის ფარგლებში მიმდინარეობს, რომელსაც საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო 2015 წლიდან ახორციელებს შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს და გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით. თავად ამ პროექტის მიზანია შეიქმნას მძიმე
და ღრმა და შეზღუდული შესაძლებლობების ან ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ბავშვებისათვის სპეციალიზებული საოჯახო ტიპის მომსახურებები, სადაც შესაძლებელი იქნება ოჯახურ გარემოსთან მაქსიმალურად მიახლოებულ პირობებში მოვლა, აღზრდა და მათი ინდივიდუალური განვითარებისათვის საჭირო მომსახურების მიწოდება. მოგეხსენებათ, ჩვენი კომპანიის სლოგანი არის იცხოვრე უკეთესად და სწორედ აი ვცდილობთ, რომ ეს სლოგანი რეალურ ცხოვრებაში განვახორციელოთ და უკეთესი პირობები და საცხოვრებელი გარემო შეუქმნათ აბსოლუტურად ყველას. დღეს განსაკუთრებული დღე არის, იმიტომ რომ საფუძველი საძირკველი ჩაეყარა საოჯახო ტიპის სახლის მშენებლობას, რომელიც უმასპინძლებს მზრუნველობა მოკლებულ განსაკუთრებული მზრუნველობის საჭიროების მქონე ბავშვებს და მე იმედს გამოვთქვამ, რომ ეს პროექტი იქნება ძალიან წარმატებული იმ კუთხით, რომ ახალგაზრდა თაობას გაუზრდის ჩვენ ქვეყანას, რომლებიც თავის სიტყვას იტყვიან ამ ქვეყნის განვითარებაში. სახლი განსაზღვრული იქნება 7 ბენეფიციარზე. ეს ბავშვები მიიღებენ სრულ სერვისებს განათლების, აღზრდის, კულტურის მხრივ და ძალიან სასიამოვნოა ის, რომ ეს გახლავთ უკვე მეორე პრეცედენტი, პირველი ასეთი სახლი ჩვენ უკვე გავხსენით ქუთაისში. და ყველაფერი ეს თლიანობაში ემსახურება იმას, რომ დიდი ინსტიტუციებიდან, ეგრეთ წოდებული საბავშვო სახლებიდან ესეთი ბავშვები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები გამოყვანილი იქნან და აღიზარდონ საოჯახო პირობებთან მაქსიმალურად მიახლოებულ გარემოში. თბილისში Golden Tulip-ის სასტუმრო შემოდგომაზე გაიხსნება კომპანია Block Invest-ის ხელმძღვანელი თორნიკე ჯანაშვილი საქმის კურსთან ამბობს, რომ სასტუმროში ამ ეტაპზე შიდა სამუშაოები მიმდინარეობს. ობიექტი 80 ნომრიანი იქნება და ის 300 არაგველის ქუჩაზე გაიხსნება. მთლიანობაში პროექტში 11 მილიონი დოლარია ჩადებული. უკვე მეორე წელიწადია პროკრედიტ ბანკი კი საქართველოში განაგრძობს ტრადიციას და კლიენტებისა და პარტნიორებისათვის საზაფხულო ღონისძიებას მართავს. სწავლებამ ბათუმის შემდეგ ამჯერად დედაქალაქში გადმოინაცვლა სცენა, სიმფონიურ ორკესტრს დაეთმო და საგრანდიოზული ფოიერვერკით მოიჭედა. თბილისური პრორიტმი ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. სიმფონიური ორკესტრი ღიაცის ქვეშ მაესტრო ნიკოლოზ რაჭველი და მუსიკალური ფოიერვერკი, ანუ საოცრება მიწაზეც და ცაზეც. ეს არის პროკრედიტ ბანკ საქართველოს საზაფხულო ღონისძიება პრორიტმი, რომელიც მიზნად ბანკის კლიენტებთან და პარტნიორებთან დაახლოებასა და მომხმარებელთა გახალისებას ისახავს. სწავლება წელს უკვე მეორედ ბათუმის შემდეგ თბილისში ჩატარდა და ერთგვარ ტრადიციულ სახესაც იღებს. ეს ღონისძიება მიზნად ისახავს ჩვენს კლიენტებთან გრძელვადიანი ურთიერთობის გამყარებას და ვფიქრობთ, რომ ალბათ ყოველწლიურად პრორიტმი იქნება ზუსტად აი სიმბოლური შეხვედრა პროკრედიტ ბანკ საქართველოსსა და პროკრედიტ ბანკ საქართველოს კლიენტების. სპეციალურად ამ დღისთვის დაიგეგმა პირველად ღიაცის ქვეშ მაესტრო ნიკოლოზ რაჭველის დირიჟორობით ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის მიერ გახმაურებული პროექტის მსოფლიო კინომუსიკის შედევრების წარდგენა ბანკის მოწვეული სტუმრებისათვის. ღიაცის წესში ეს იყო პირველად. სიმართლე გითხრათ, ცოტა ვღერავდი, იმიტომ რომ მაინც დარბაზს მიჩვეული პროექტია, აკუსტიკურად ჟღერს და ვღერავდი როგორი ენერგეტიკის გაცვლა მოხდებოდა ჩვენსა და ავტორებს შორის. მაგრამ თქვენ მომსწრენი გახდით, რომ ყველა ეპიზოდის შემდეგ აუდიტორია იყო იმდენად კმაყოფილი, რომ ამას ვგრძნობდით სცენაზე და მე მიხარია, რომ ეს განწყობა შეუნარჩუნდა ჩვენს რაღაც შვილივით ძვირფას პროექტს. საღამოს კულმინაცია გრანდიოზული მუსიკალური ფოიერვერკი იყო, რომლის ფარგლებშიც თბილისის ცა სხვადასხვა ფრად 20 წუთის განმავლობაში ნათდებოდა. ბანკის წარმატების სიმბოლოდ აღიარებული, ასე ვთქვათ, სავიზიტო ბარათი ფოიერვერკი პირველად გასული წლის პრორიტმი ბათუმის ფარგლებში განხორციელდა. წელს კი სპეციალურად აწყობილი და შექმნილი სანახაობის ხილვა დამოსმენა უკვე თბილისის მოსახლეობისთვის გახდა შესაძლებელი. ჩვენ კლინიკა მედიმ და პროკრედიტ ბანკმა ერთად ავიდგით ფეხი საქართველოში. პროკრედიტ ბანკი
ძალიან კარგი პარტნიორია კლინიკისთვის. რას ნიშნავს ეს კარგი პარტნიორობა? ალბათ მოიცავს ყველაფერს, საიმედოობას, ხელმისაწვდომობას ყოველთვის, როდესაც საჭიროა. ის პარტნიორული ურთიერთობები, რომელიც თავის თავში ისედაც ძალიან ბევრ ცნებას მოიცავს. ასე რომ ეს 20 წელი თითქმის ისე გავიდა ამ პარტნიორობაში, რომ არასოდეს არ მქონია იმისი ფიქრი ან შეგრძნება, რომ ხომ არ შევიცვალოთ ბანკი. ასე რომ პროკრედიტ ბანკი ჩვენთვის კლინიკამედისთვის არის აი ბანკი, პარტნიორი ბანკი მისი კლასიკური გაგებით. ინფორმაციისთვის პროკრედიტ ბანკი საქართველოს როგორც პროკრედიტ ჯგუფის ნაწილი 18 წელზე მეტია წარმოდგენილია საქართველოში და პასუხისმგებლობით ეკიდება საბანკო საქმიანობას. გერმანული გამოცდილებისა და თანამედროვე ევროპული სტანდარტების გაზიარებით ბანკი მომხმარებელს განსაკუთრებულ საბანკო მომსახურებას თავაზობს. საქმიანობის ძირითადი მიზანი კი იმ მცირე და საშუალო ბიზნესების დაფინანსებაა, რომლებსაც განვითარების გრძელვადიანი გეგმა აქვთ. წარმატებები პროკრედიტ ბანკს რა თქმა უნდა და მათთვის ვისაც შესაძლოა ეს ბანკი საკმაოდ აქტუალური იყოს ამ თემაზე. ახლა უკვე შოთა გაგვაცნობს საავტო მიმოხილვას 6 ძირითად საერთაშორისო ვალუტასთან დაკავშირებით. პარასკევის სავაჭრო დღის დახურვის შედეგად არჩეულობრივად ამბობდა პარასკევის მიმოხილვები დავიწყოთ. ამ დღეს დოლარი დაეცა ყველა ძირითადი ვალუტის მიმართ და ეს ვარდნა ერთი დღის განმავლობაში პატარა ხარვეზი გვაქვს და ამიტომ მე შევეშველები შოთას ყველაზე ღრმა და უკანასკნელი იყო ამ ბოლო 3 კვირის განმავლობაში ის ვარდნა, რომელიც გასული კვირის მიწურულს დაფიქსირდა. სამშაბათის ერთთვიან რეკორდს დოლარი ჩამოშორდა და ინფლაცია შენელებულია. ეჭვები კი იმის შესახებ, რომ გაიზრდება თუ არა ეს საპროცენტო განაკვეთი, კიდევ უფრო ძლიერდება. სენტ-ლუისის ფედერალური სარეზერვო ბანკის პრეზიდენტმა ჯეიმს ბალარდმა პარასკევს აღნიშნა, რომ ფედმა ცოტა ხნით თავი კიდევ უნდა შეიგავოს საპროცენტო განაკვეთის გაზრდისაგან და შეხედოს, როგორ ვითარდება ეკონომიკა. გასულ პარასკევს კი ფედერალურმა სარეზერვო ბანკის საპროცენტო განაკვეთის კიდევ ერთხელ ზრდამ დაანონსებულ მიმდინარე წელს, რა თქმა უნდა, რეალობასთან დაგვაახლოვა. დოლარი გასულ კვირაში ცოტა გაძვირდა და ამან ხელი შეუწყო ნიუ-იორკის ფედერალური სარეზერვო ბანკის პრეზიდენტის ვილიამ დადლის სიტყვებმა, რომ შრომის ბაზრის შემჭიდროება ხელფასებს გაზრდიდა და კარგ ფსონს შექმნიდა ინფლაციისათვის. თუმცა როგორ განვითარდება მოვლენები, ამაზე შოთა უკვე მიკროფონ მომარჯვებული გაგვაცნობს მეც. დადლის პროგნოზები არ გამართლდა. მოკლედ ევროს მიმართ დოლარი ძველ ნიშნულს უბრუნდება და 1 ევრო დოლარი და 12 ცენტი ღირს. დოლარისთვის გაძვირდა გირვანკა სტერლინგიც, რომელიც დოლარი და 27 ცენტი ღირს. ბრიტანული ვალუტის ზრდას ხელი შეუწყო ინგლისის ცენტრალური ბანკის პოლისიმეიკერის კრისტინ ფორბსის სიტყვებმა, რომელმაც თქვა, რომ საპროცენტო განაკვეთის შეცვლის დრო დადგა. ფორბსის სხვათა შორის ირლანდიური გვარია, აქამდე ამერიკული თუ გვეგონა. იენს რაც შეეხება პარასკევის ვაჭრობა ხუთშაბათისგან თითქმის არ განსხვავდება და 1 დოლარი ისევ 111 იენი ღირს. რას უნდა ველოდოთ მომავალ კვირას? სამშაბათს ჯენეტ იელენი გამოვა და ინვესტორები ყურადღებით დააკვირდებიან მის ამ გამოსვლას, რათა გაარკვიონ რა მოხდება საპროცენტო განაკვეთების მიმართულებით. პარასკევს კი ევროზონის ინფლაციის მონაცემები გამოვა. მანამდე ინვესტორები მოусმენენ ევროპის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელების შეხვედრას პორტუგალიაში. ჩვენ მივყვებით ამ მოვლენებს და რა თქმა უნდა გაცნობებთ, როგორ განვითარდა მოვლენები სავალუტო ბაზარზე. მანამდე კი კრიპტოვალუტებზე მოგახსენებთ, რომელიც შაბათ კვირას ივაჭრებოდა განსხვავებით ჩვეულებრივი ვალუტებისგან. პარასკევს ბიტკოინმა და ეთერიუმმა ბევრი იბრძოლეს ფასის შენარჩუნებისთვის და ბიტკოინმა მოახერხა დღის დახურვა 2700 დოლარიან ნიშნულზე, ეთერიუმი კი 324-ზე ავიდა, თუმცა შაბათ კვირას სანამ ვაჭრობის მოცულობები პატარა იყო, ბიტკოინმა დაკარგა პოზიციები და მისი ფასი 2474 დოლარზეა, რაც შეეხება ეთერიუმს 270 დოლარის მიდამოებში მერყევს. მოკლედ, კარგი დროა საყიდლად, განსაკუთრებით კი ეთერიუმის, ვფიქრობ, მოთხოვნის ზრდის გამო, რომელიც დღეიდან უნდა დაიწყოს, როცა აი ბირჟები გაცოცხლდნენ. მიმდინარე კვირაში, როგორც ბიტკოინის, ისე ეთერიუმის ფასები აიწევს. დაველოდოთ და ვნახოთ, როგორ გამართლდება პროგნოზი.
ველოდებით ჩვენი პროგნოზების გამართლებას კვირის ბოლოს აუცილებლად გავიხსენებთ ამ სიტყვებს და სანამ სარეკლამო პაუზაზე გავალთ, ერთი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ, რომელიც გასული კვირიდან მაქვს შემონახული. Amazon-ის აქციების ახალი სერვისის ფონზე კიდევ უფრო მზარ ტენდენციას გვიჩვენებს და ეს ახალი სერვისი რაში მდგომარეობს? სოციალური ქსელი და ინტერნეტ სივრცე სულ უფრო მიმზიდველი ხდება მოდის ინდუსტრიისათვის. Amazon-ის ახალი სერვისის Prime Wardrobe-ის სახლში მიტანის სერვისი ძალიან პოპულარულია და ამ ვიდეოში ნახავთ ხო თქვენ რას გულისხმობს ეს სერვისი. Amazon-ის ყუთები საკმაოდ თავამად და გამომწვევად მიაბიჯებენ ადრესატამდე. ეს ბაზარზე გავლენის გასაზრდელად კომპანიის მიერ კიდევ ერთი ნაბიჯი არის და მგონი წინ გადადგმულიც. ამ ფონზე Amazon-ის აქციები 6% გაიზარდა, დაახლოებით $1000 გადააჭარბა. წლის დასაწყისიდან კი 32.5%-ის ზრდა ფიქსირდება თვითონ ამ აქციის ფასზე. ამ მერიდან Amazon-ის მომხმარებლებს საქონლის შეძენის წინ მისი მორგება შეეძლებათ. სამი პროდუქტის და მეტი შერჩევის შემთხვევაში კი კომპანია უკვე შეკვეთას მომხმარებელს სახლში აწვდის სპეციალური ყუთით. თუ კი რომელიმე ტანსაცმელი მომხმარებელმა ვერ მოიგო, მისი უკან დაბრუნება სახლიდან გაუსულა ძალიან მარტივად იქნება შესაძლებელი და ამას კურიერი გააკეთებს თანაც სრულიად უფასოდ. Amazon-ი თავის მომხმარებელს ფასდაკლებს კიდევ ახალ სისტემასაც თავაზობს მინიმუმ 3 ნივთის შეძენის შემთხვევაში, როგორც გითხარით, გარკვეულ სხვა ბენეფიტებთან ერთად 10%-იანი ფასდაკლებაც ექნებათ და 5 ნივთის შეძენის დროს ეს ფასდაკლება უკვე 20%-მდე იზრდება. ჯერჯერობით მომსახურება სატესტო რეჟიმზეა, თუმცა ძალიან მალე ფართო აუდიტორიისათვის იქნება ხელმისაწვდომი, ვინც საქართველოშიც ერთ დღეს გააღოთ კარი და კარზე დაგეკუნებთ Amazon-ის ყუთი. აი უკან რას გაატარდა, რას არა, ეს თქვენი გადასაწყვეტი იქნება. ნებისმიერ შემთხვევაში ასევე წარმატებას ვუსურვებ ამ პროექტის განვითარებას საქართველოში. და მხოლოდ Amazon-ის მიმართულებით, მეგონი ბევრი შეუძლია. დამიკაკუნებს გაუღებ. დრონებით თუ მოვა ეგიქნება, კაი, მაგრამ დრონებით კი არა, ხეხით არა ჩამოაქვს Amazon-ის ამანათები, მესამე კომპანიასთან უნდა დაიჭირო ურთიერთობა, რომ ამანათი მიიღო. იმედი დავიტოვოთ, რომ პროგრესის სწრაფი იქნება და მithundes ახალი სიახლე, ასეთი სიახლეების სტეპების გათვალისწინებით საქართველოშიც მალე ჩამოახდოს. მოკეთ, ველოდებით ყუთის დაკაკუნებას, იქამდე ამედის პროგნოზს გავეცდოთ, როგორ ვიწყებთ სამუშაო კვირას და როგორ ვიწყობს ამ ყველაფერში ამედის პროგნოზი ხელს.
ტექნოპარკმა საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ორგანიზებით ხმის დიზაინის მიმართულებით ერთ-ერთი წამყვანი კომპანიის პოსტრედ აუდიოს დამფუძნებლების ბესო კაჭარავას და ზვიად მღებრიშვილის ორდღიან მასტერკლასს უმასპინძლა. რას ნიშნავს მათთვის ხმა და ხმის დიზაინი? როგორ შეიძლება მარტივად, თუნდაც სახლის პირობებში შევქმნათ ხმა და თუ როგორ ვიპოვოთ გზები ამ ყველაფრის კომერციალიზაციისთვის. ამ ყველაფრის მოსმენის შესაძლებლობა კურსის მსმენელებს ჰქონდათ და რა თქმა უნდა მცირე მასტერკლას ველით საქმიანი დილის სტუდიაში ჩვენი სტუმრები გახლავთ ბესო კაჭარავა, პოსტრედ აუდიოს დამფუძნებელი, ხმის დიზაინერი, ზვიად მღებრიშვილი, პოსტრედ აუდიოს დამფუძნებელი კომპოზიტორი და გიორგი კინწურაშვილი, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი, რომელს ახალ ხმაზე შეიძლება ეს კომუნიკაცია მასტერკლასის შემდეგ ალბათ. გამარჯობა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში მინდა გითხოთ, რა არის ხმის დიზაინი? საუნდ ინჟინერია გამიგია, ერთ და იგივეზე ვსაუბრობ თუ საერთოდ სხვადასხვა რამე? აბსოლუტურად სხვადასხვა რამე. ხმის ინჟინერია არის პროტექნიკური ნაწილი, რაც ამ სტუდიაში არის. ვინც აუწევს ხმას და აუწევს, როცა საჭიროა და ამაგრებს, ჩართავს, გამორთავს. ხმის დიზაინია, როდესაც ხმა იქმნება. ანუ ფილმებში თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, აფეთქება რო ხდება სადღაც. ნამდვილად ხო არ აფეთქებენ რაღაცას. თუმცა არის სკოლაც ეს სკოლაც არის. ანუ ნამდვილად კი ნამდვილად კი აფეთქებენ, მაგრამ იმის ჩაწერა და რაღაცება. ანუ თქვენ ხმის დიზაინი, მაგალითად დინოზავრის ხმა, მაგალითად უცხო პლანეტელების ხმა, ხო არსებობენ ეს ტიპები რა. ხო არიან ადამიანებს ქმნიან ამას. და ზოგადად ფილმში ყველაფერი გადახმოვანებულია დიალოგის გარდა. და აი კომერციალიზაცია გარდა კინოინდუსტრიისა სად ხდება? ყველგან სადაც entertainment-ი არის, მე მგონი. მუსიკაში, რა თქმა უნდა, ვიდეო თამაშებში, ინსტალაციებში, ანიმაციებში. საქართველოში სად ხედავთ ბაზარს? საქართველოში მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ რადგან საქართველოში ეს ბაზარი ეხა იყიდებს ფეხს, თუნდაც ვიდეო თამაშების, თუნდაც ანიმაციის, ვცდილობთ, რომ არ ვიყოთ ბოლომდე საქართველოს ბაზარზე დამოკიდებულები, მაგრამ უკვე ჩანან. და ფილმს, ქართული ფილმი უკვე რამდენიმე წელია, რაც ძალიან კარგად მიდის და შესაბამისად მაგათაც სჭირდება. სანამ ამ შაბათ-კვირის შეხვედრაზე და იმ ინტერაქციის შედეგებზე მაინტერესებს ძალიან როგორი იყო რეაქციები აუდიტორიის მხრიდან, რა იყო ძირითადი მიმართულებები. თავად კომპანიის შესახებაც მინდა რომ მოვისმენთ, როგორც ვთქვი, საქართველოში არ მუშაობთ, ხოლო და თქვენი გათვლებით და სამიზნე ამ კომპანიის კიდევ უფრო ცლად გადის. ანუ აი როგორი ფორმით ხდება მუშაობა, რა თვითონ ეს სამუშაო პროცესი რას გულისხმობს? ანუ ზოგადად თუ არაქართულ ბაზარზე? ზოგადად და შემდეგ არაქართულ ბაზარი რატომ არის? ან როგორ ხდება მათთან დაკავშირება, რა ვთქვათ, ვაჭრობა რაზე მიდის? ანუ ჩვენ როდესაც ფილმი მთავრდება, ან ანიმაცია, ან ვიდეო თამაშის პირველი ფაზა, როდესაც აკეთებენ უკვე ამ მოდელებს, მაშინ გვიკავშირდებიან, რომ ამისთვის გვჭირდება ხმა. ანუ ვიღებთ მასალას და იმ მასალას უყურებთ და იმის მიხედვით ვაკეთებთ ამ ხმებს. ანუ კომპანიას უკვეთავენ უკვე არსებულ, ვთქვათ, გადაღებულ მასალაზე, ანუ დამზადებულ თამაშზე ხმას და თქვენ არ ყიდით ამას როგორც უკვე გამზადებულ ხმებს. თუ აი ჯერჯერობით არ ვაპირებთ, მაგ საცალო ბაზარს ვეძახით ხმაში, მაგას როცა დამზადებულ ხმებს ყიდით. ვაპირებთ მაგ სერვისის დამატებას, უბრალოდ ჯერჯერობით არ ვაკეთებთ. ჯერჯერობით მარტო B2B ვართ, როდესაც გვიკვეთან, რომ აი ეს უკვე ფილმი გვაქვს და ამ ფილმზე გვჭირდება ჩვენ ხმის დიზაინი. ჩვენ ახლა პოსტპროდუქციის კომპანია ვართ, ექსკლუზიურად პოსტპროდუქციაზე ვმუშაობთ. აუცილებლად უკვე დამთავრებული პროექტი მოდის ვიზუალურად ჩვენთან და შემდეგ ვიწყებთ ჩვენ მუშაობას. მოდი ზვიად ღებრიშვილთანაც გადავიდეთ კითხვით და მისი აზრითაც დავინტერესდეთ. თან გარდა იმისა, რომ ზვიადიც პოსტრედ აუდიოს დამფუძნებელია, კომპოზიტორია. იგი იმავდროულად კომპოზიტორია ჩემო ბატონო და შესაბამისად ახლა მეც გვეტყვის იმაზე არის შესავალი საკმაოდ საინტერესოდ ბესომ გაგვიკეთა. თქვენ შემთხვევაში ხა არ ამგონია კომპოზიტორობიდან გამომდინარე ზვიად, მაინც მუდმივად პრევალირებდეს B2B-ის ფორმატი. შეიძლება B2B-ის ფორმატი პრევალირებს თვითონ კომპანიის ჭრილში, მაგრამ მაინც შეიძლება რომ რაღაცეები გქონდეთ შესათავაზებელი, თავადაც დამოუკიდებლად. არის კი აქტიური ბაზარი თქვენი მიმართულებით?
კი არის და ძალიან საინტერესო არის ყოველი პროექტი იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ მით უმეტეს როცა რაღაც ახალი კეთდება, მუსიკაც განსაკუთრებული უნდა შეიქმნას ხოლმე ყველა პროდუქტი. რა არის ეს ახალი და რა შესაძლებლობები, ანუ რა მიმართულებებს ვარავთ თქვენ? პროფესიულადაც და თქვა როგორც კომპანიის პარტნიორად. ვცდილობთ რაღაცა არსებული კლიშეები არ გამოვიყენოთ ხოლმე რაღაც თუნდაც რეკლამის შესაქმნელად, თუნდაც ფილმისთვის, როდესაც მოდის ფილმი, შეიძლება ისე გავაკეთო, რომ ძალიან ჩვეულებრივი და არასაინტერესო იყოს. ვცდილობთ ხოლმე, რომ გამოვიყენოთ საინტერესო ინსტრუმენტები, საინტერესო ტემბრი არსებობდეს მუსიკაში, ეგეთ, ანუ აი დინოზავრის ხმა რა ინსტრუმენტით და რა ტემბრით შეიძლება შექმნას? ანუ დინოზავრის ხმას უფრო ანუ ქმნიან ასე ვთქვათ საუნდ დიზაინერები უშუალოდ ხმას, მაგრამ იმისთვის რომ დინოზავრი ვთქვათ თუ გამოჩნდა კადრში რომ მუსიკით ეს შეფარდოს, შეიძლება განსაკუთრებული ტემბრები და აი ჩვენ ტექნოპარკში ქონდა ძალიან საინტერესო ვორქშოპი ამასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება მასიური მუსიკის შექმნა, სხვა არამასიური ინსტრუმენტებით, თუნდაც რომ იგრძნო რაღაცა ძლიერი, ანუ მან სხვა ისა დინოზავრი ხო არის დიდი, არის აშიში და ასე შემდეგ და მუსიკალურად ჩვენ იმ დინოზავრის ქარაქტერში უნდა ჩავიდეთ და მაქსიმალურად ვეცადოთ რომ ეს დინოზავრი გავხდეთ იმ მომენტისთვის რა. მუსიკალური ნაწილი ეგ არის უფრო ხმის ნაწილი იქ უკვე როგორც წერენ ამ ხმებს იქ შეიძლება ღორის ხმა გადააკეთონ და რაღაც სხვა ელემენტები გამოიყენონ უშუალოდ დინოზავრის ხმის გასახმარებლად. Darth Vader-ს ფონური მუსიკა ხმის დიზაინერებმა მოუგონეს? უფრო კომპოზიტორმა. აი ეს ქშენა როა. ქშენა ხმის. ეგ კი. Darth Vader-ს მუსიკა მოსწორებელი ხმის დიზაინერის დაუშევარი. აი ეგ არის კომპოზიტორის საქმე. ხო და აი ქშენა როა საკაიფოს. ეს ხმის დიზაინერის მოფიქრებულისა, რომ ეს გამოკვეთილად ისმოდეს, როდესაც შეიძლება რეალურად ესე ხმამაღლა არ გვესმოდეს მის ქშენა რეალობაში. ნო. ვორქშოპიდან გამომდინარე, გიორგი, ინტერესი ალბათ იყო, დარწმუნებული ვარ, სტუდიაში ყოფნაც ბესოსიტას ვედის ამას ადასტურებს. აუდიენცია მაინტერესებს და რეალურად თქვენი სააგენტო როგორ აფასებს ამ თემას? ინტერესი შეგვიძლია შევაფასოთ მაგალითად იმით, რომ იყო კვირა დღეს 6 თუ 7 საათიანი ვორქშოპი, რომელზეც ბოლომდე იყო აუდიტორია, ძალიან ისეთი ჩართულები იყვნენ და ვიღაცებმა შეიძლება არჩიეს, რომ კვირა დღეს ხანერად გაეტარებინათ, ამ ხალხმა არჩიეს, რომ მთელი დღე ტექნოპარკში გაეტარებინათ და ამ ვორქშოპისთვის მოესმინა დასწრებულიყვნენ. როგორც მოველოდით, ძირითადად აუდიტორია დამწყები ადამიანები, ვისაც აინტერესებთ ეს სფერო და ზუსტად ეს იყო ჩვენი მიზანიც, რომ გავაცნოთ ახალგაზრდებს, როგორც ზოგადად ხმის ინდუსტრია რას ნიშნავს, ხმის დიზაინერობა რას ნიშნავს და რა ნაბიჯები უნდა გაიარო, რომ ეს სპეციალისტი გახდე. რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორც ვახსენეთ, თუ გადაწყვეტ რომ საერთოდ ესეთი ვორქშოპი გადაკეთებინათ საქართველოში, რა პოტენციალს ხედავთ, იმიტომ რომ საკმაოდ ანუ ჩემთვის უცნობ სფეროში აღმოაჩინეთ, რომ არსებობს კომპანია, რომელიც გარკვეულ საქმეს ასრულებს, თავის ნაწილში წარმატებულიც არის და ოღონდ არ თანამშრომლობს ბევრ ქართულ, ვთქვათ, კინომწარმოებელთან ასე შემდეგ. მათი გათვლა ხო, მათი გათვლა არის საზღვარგარეთ თანამშრომლობაზე, უფრო მეტად სხვა კომპანიაზე. ეს ისეთი სფერო არის, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ თქვენ სტუდიაშიც, რომ მნიშვნელოვანია იგივე ეგრეთ წოდებული ფრილანსინგის განვითარება, ხო და დისტანციური დასაქმების. არის პროგრამირება, არის დიზაინი. დიახ, ან არის პროგრამირება, არის დიზაინი და თუნდაც ხმის დიზაინიც ისეთი სფერო არის, რომელიც ეგ როგორ ვახსენეთ, აქ შეიძლება იყოს კომპანია და იმუშაოს გლობალურ მარკეტზე. როგორც ბესამოთ თქვა ასევე, ეს ინდუსტრიაც ვითარდება საქართველოში, იგივე game development-ის კუთხით, მობილური აპლიკაციების. ჩვენ ერთად გქონია ძალიან ბევრი კონკურსი, სადაც game jam-ზე, სადაც სტარტაპები game თამაშებს ქმნიდნენ, პოსტრეტ აუდიო მათთვის ხმას ქმნიდა. ანუ ეს გვინდა რომ პოპულარული გავხადოთ და სანამ დრო არის, ასე ვთქვათ, ხალხმა გაიგოს და ასევე გავხსნათ როგორ შეიძლება მიიღო ეს სპეციალობა. თვითონ ბაზარზე თქვენთანაც ეს კითხვა გიორგის გარდა, ბაზარზე ამ პროფილის კომპანიები შეიძლება თქვენ უკეთ ფლობთ, იმიტომ რომ კონკურენტებად მოიაზრებიან თქვენი ბიზნესის, არიან და თუ არიან რა კატეგორიის ხალხია ეს რაღაცა უცხოურის წარმომადგენლობითი უფრო წარმომიდგენია, თუ შედარებით შემდგარია, თუმცა არ ამგონია. შეიძლება ამბიციური გამომივიდეს ეს ნათქვამი, რომ ის რაც ჩვენ წამოვიწყეთ, არა მარტო საქართველოს დონეზე არის ცოტა მასიური, არამედ საერთაშორისო დონეზე, იმიტომ რომ უმეტესად არ ვამბობ, რომ ძალიან მაგრები ვართ, ან რაღაც, უბრალოდ თვითონ ბევრნი ვართ. ანუ ძალიან ბევრ
თქვენ ალბათ ხმის დიზაინზე თქვით, რომ პროფესია, რომელიც ხშირად არ გესმით, მაგრამ ეს ხმის დიზაინში. ხმის დიზაინი კიდე იყოფა 8 სხვადასხვა პროფესია. ეს რო ახსენო, ბევრი ვართ, ანუ ბევრი მიმართულების ის. ბევრი მიმართულება გვაქვს ერთ კომპანიაში, რომელიც ძალიან უნიკალური არის საერთაშორისო დონეზე, იმიტომ რომ ბევრი არ არის ეგეთი. უმეტესად საქართველოშიც არიან ძალიან ნიჭიერი ფრილენსერები და საქართველოს გარეთაც ძალიან ბევრი ნიჭიერი ფრილენსერი არის, მაგრამ ჩვენ თვლით გამორჩეულს სხვებისგან იმითი, რომ თითქმის მთლიანი სპექტრი პოსტპროდუქციის შეგვიძლია მოვიცვათ, რაც ნიშნავს ფოლის, დიალოგის მონტაჟს, ხმის ეფექტების მონტაჟს და ძალიან ბევრი, ანუ ეს პროფესია კიდე ბევრი პროფესიად იყოფა. ამ თემაში ხართ უკვე თქვენ პირადად პირადად კომპანიის სახით 2-3 წელია. 2-3 წელი. პირადად ძალიან დიდი გამოცდილება. პირადად რასაც დარწმუნებული. შეიძლება ითქვას, რომ კომპანია გახდა მიზეზი იმ ყველაფრისა, რომ თქვათ თქვენ 2-3 წლის წინ დაინახეთ დინამიკა, ზუსტად თქვენთანაც კითხვა, რომ ბაზარი ვითარდებოდა. ანუ რაღაცის გამო მიეცით ხო კომპანიის სახე, თორე გააგრძელებდით როგორმე. კომპანიის სახე, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება იყო საქართველოს, ანუ ჩემი კლიენტების, რომელიც მე არ ცხოვრობდი საქართველოში და სადაც ვიყავდი და მყავდა კლიენტები როგორც ფრილენსერს, რომ ჩამოვედი, ძალიან დიდი დაინტერესება იყო, რომ უფრო მეტი სერვისი შემეთავაზებინა. მაგრამ საქართველოში იყო დაინტერესება. ქართველებისგანაც ძველი კლიენტები და საქართველოში ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავს ჩვენი კომპანია და ჩვენც რომ დავაინტერესოთ ქართველ კომპანიები და სხვა შორის ცოტანი არიან უბრალოდ პროდიუსერები საქართველოში და პროდაქშენ კომპანიები თუნდაც ფილმების ანიმაციების, მაგრამ ყველასთან მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ახლოს ვიყოთ და ვითანამშრომლოთ და დავეხმაროთ რომ გაძლიერდეს. ანუ ხმის კომპონენტი ესე იგი მოაგვარეს კოლორსაც თუ მოაგვარებენ თქვენც დაიმატეთ ვიღაც. რა მაინტერესებს ყველა პროფესიას აქვს აი ათვისების ფასი. მაგალითად ძნელი წარმოსადგენია რომ თუ ხელმოკლე ოჯახიდან ხარ, კარგი ჩოგბურთელი გამოხვიდე, იმიტომ რომ ამ გზაში გჭირდება ძალიან ბევრი ინვესტიცია. ყველაფერს ასე აქვს, კოდერს კომპიუტერი ჭირდება, ასე შემდეგ. ხმის ასე თქვა საუნდ დიზაინერი, საუნდ დიზაინი. ვინაიდან ტექნოლოგიებთან გვაქვს მაინც საქმე, რამდენად ესეთი ძვირად ღირებული სიამოვნებაა, რომ ადამიანმა ეს კარიერის ეს გზა აირჩიოს. ფინანსურად იმდენად ძირადღირებული არ მგონია, რამდენადაც დროის მხრივ რა. ძალიან ბევრი დრო გჭირდება და მასტერკლასზე რომელიც ტექნოპარკში ჩავატარეთ, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ამ მასტერკლასის იყო ის, რომ ადამიანებმა რაც მიზეზები არ მოიფიქრონ იმისთვის, რომ საუნდ დიზაინი არის სწავლო, რომ აი მაგათ არ მაქვს საკმარისად ბევრი მიკროფონი, არ მაქვს ძვირიანი აპარატურა. და ჩვენ თვითონ ვანახეთ, რომ შესაძლებელია აბსოლუტურად მინიმალური აპარატურით რომ შექმნა ისეთი კონტენტი, როგორცაც ნუ ეგ ტრიკია უფრო, მაგრამ აი კარგად ასე არ იყო ტრიკი. იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ძვირიანი აპარატურით ვიყავით, მაგრამ დავსვით კითხვა, რომ რატომ არ გაკეთდება ეს ჩვეულებრივი აპარატურით, იმიტომ რომ მე როდესაც დავიწყე მუშაობა ეს ლეპტოპი მქონდა და საძინებელში ვიჯექი და ვაკეთებდი, არაფერი დიდი არ მქონდა. მან დავიწყე კარიერა. და დროითი დანახარჯი ახსენეთ, ანუ რა იწვევს, ამ ბევრი რამე უნდა მოისმინო თუ უშუალოდ მუშაობის პროცესია შრომათა. ციგნი არ არსებობს, რომ როგორ ვაკეთოთ საუნდ დიზაინი. ანუ უნდა უსმინო მაქსიმალურად ბევრ რაღაცას. სახელმწიფოს ვარიანტს გულისხმობთ, რომ ანუ არის სახელმწიფო, რომელიც თეორიულად გიხსნის რაღაცეები იდეაში, რომ კაი იდეა არის, რომ გააკეთო, მაგრამ ვერ გეტყვის ვიღაცა ამას როგორი ხმა აქვს წიგნში, იმიტომ რომ ასეთი ბევრი ობიექტია და შენ უნდა ისწავლო და გამოცდილება გენა ძალიან ბევრი. ანუ ყველაზე აქტიურად მომხმარებადი ბაზარი რომელი ქვეყნები არიან თქვენთან ყველაზე მეტად თანამშრომლობაში? შტატები, კანადა, იმიტომ რომ იქ ცხოვრობდი და ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა და ევროპაში გერმანია და სკანდინავიის ქვეყნები. რომელსაც საქართველოს ჩვენ ფაქტობრივად თავაზობთ იგივე ხარისხს უფრო იაფად, რასაც მიიღებენ სხვაგან რა. და კიდე ამასწორეთ. ზუსტად თქვენს აი როგორც ბესო მოყვა ახლა მსგავსად ამ ყველაფრისა, ხა სახელმწიფო არ არსებობდა და კურსები და უნივერსიტეტი გასაგებია რომ არ არსებობს ამის. თქვენს თვით ასწავლი ყველა მიმართულებით გულისხმობ? ანუ კომპოზიტორობასაც შეეხება. თქვენ კომპოზიტორობის ნაწილის გარდა თქვენ ჩართულობა ამ კომპანიაში სხვა. ანუ მე მარტო კომპოზიტორი არა ვარ, ანუ ასე ვთქვათ
ხმის არის როგორ დაუწოდო ხმის რეჟისორი თუ დიზაინერი თუ ხმის მოკლედ მე მუსიკის ხმის რეჟისორი ვარ, ასე ვთქვათ, მუსიკის ხმას ვაბალანსებ და პროდიუსინგს უწევ ხოლმე. ასევე პროდიუსერი ვარ, შეიძლება ვიღაცას უბრალოდ უნდადეს რაღაცა იცოდნენ, რაღაცა ეს ნაწარმოები გვინდა და ჩაწერა უნდადეს და მე მაგის ჩაწერას ორგანიზება და უშუალოდ ფილმისთვის მორგებაზე ვიმუშაო, როგორ გაისმება ეს უკვე ფილმისთვის. და რაც შეეხება კომპოზიტორობას, რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეული განათლება მაქვს მიღებული, კონსერვატორია არ მაქვს დამთავრებული, მაგრამ ანუ არ არის აუცილებელი ყველაფერი ისე ვისწავლოთ, როგორც გვითხრეს, რომ აი კონსერვატორს თუ არ დაამთავრებ, კომპოზიტორი ვერ გამოხდა. არა, ხო, მე ძირითადად მაინც უფრო პროფესიულისკენ იყო, ჩემი კითხვა. ხო და ამ შემთხვევაში იგივე დავეთანხმებ ბესოს, ანუ ბევრი რაღაცა მქონდეს ნანახი, უბრალოდ ინტუიციურად უკვე ხვდებოდა, რას როგორი მუსიკა ჭირდება და შესაბამისად უმეტეს საინტერესო იდეა მოდის მუშაობასთან დაკავშირებით. რეზუმირებისთვის ფაქტია, რომ sound design-ში მასტერკლასის ჩატარებიდან გამომდინარე, სააგენტოს ხელმძღვანელობამ გიორგი გადაწყვიტეთ, რომ კვირადღეს დავანებოთ თავი, რომ ამ კონკრეტულ კომპანიას ეს თემა მიენდო. ანუ თქვენ გქონდათ ამასთან დაკავშირებით სრული ინფორმაცია გამომდინარე გამოცდილებიდან, რაც ფესოს ვიას და მათ პარტნიორებს. ხო, ჩვენს პარტნიორები ყავთ კიდე თუ თქვენ ორნი ხართ იმ კომპანიაში? კომპანიაში ვარ 12 კაცი. 12 კაცი, როგორც დამფუძნებლები ორნი ხართ. დამფუძნებლები ორნი ხართ. გასაგებია. გიორგი, დაუბრუნდეთ კითხვას. ანუ თქვენი ცნობადობა რა იყო ამ თემასთან და ამ კომპანიასთან დაკავშირებით? როგორც თქვი, ბესოსთან ერთად ჩვენ სააგენტო როცა შეიქმნა, დაახლოებით 3 წლის წინ ძალიან ბევრი კონკურსი გქონდა პროგრამისტების, დიზაინერების, მათ შორის აპლიკაციების შექმნაში, თამაშების შექმნაში. კომპანია გავიცანით ჩვენ Game Jam-დან, რომელიც არის კომპიუტერული თამაშების ორდღიანი კონკურსი, სადაც მონაწილეები ეჯიბრებიან ერთმანეთს, ვინ უფრო საინტერესოა კარგ თამაშს შექმნის. ბესო ამ დროს ეხმარებოდა გუნდებს თამაშისთვის ხმის შექმნაში. დაწყებული რა ვიცი ნაბიჯების ხმით, დამთავრებული ღილაკების ხმით, ხო? მე მგონი ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის ხმა ასეთ პროდუქტში. მას შემდეგ ჩვენ ძალიან ბევრი საინტერესო სემინარი გქონდა არა მხოლოდ თბილისში, რეგიონებშიც და ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი გვეუბნეოდა ამ მოკლე სემინარებზე, რომ მაინტერესებს უბრალოდ როგორ უნდა ვისწავლო, რა ნაბიჯები უნდა გადავდგა. ამ ვორქშოპით ზუსტად ეს გვინდოდა, რომ ცოტა მეტი გვეჩვენებინა. ნუ ვაღიარებ, რომ ჩვენი თანამშრომლებიც რამდენიმე დავესწარით ჰობის დონეზე ამ ვორქშოპს და მივხვდით, რომ ეს ისეთი მარტივი რამ არ არის, რომ მხოლოდ საღამოს 1 საათით ბოლოს მინო, ან რაღაც შაბათს დაჯდე, ამ ძალიან შრომატევადი მიმართულებაა და ყველა სხვა მიმართულებით, იგივე game developer-ების, პროგრამისტების მიმართულებით ესეთი აქტივობები გვეხმარება, რომ შევკრათ ჯგუფები, მათ ერთმანეთს ოდნა გამოცდილება გაუზიარონ და შემდეგ სხვა ეფექტურად გადაიზარდოს სხვა რამეებში. ამიტომ ვთვლით, რომ sound design-ის კუთხითაც გავაქტიურდებით და ეგრეთ წოდებულ community-ს შექმნას შევუწევთ ხელს. ამის ყველანაირი საფუძველი გაქვთ post-trade აუდიოს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. კი, ცხადია. ბესო გაჭარავა და ზვია დღებრიშვილი post-trade აუდიოს დამფუძნებლები გვსტუმრობდნენ დილიდან ეთერში. წარმატებები მათ და კიდევ ერთ ათეულ ადამიანს, რომლებიც წარმოადგენენ ამ კომპანიას. დარწმუნებული ვარ, ეს სიახლეები მთლიანად და ყოველთვის გაშუქდება ჩვენს მიერ და იმედი მაქვს, რომ არც გიორგი კინწურაშვილი მოგვაკლებს ამბებს, მით უმეტეს ისეთ იმაზე არიან გაქანებაზე სააგენტოს წარმომადგენლები, რომ მალე რომელიღაცას დავიტოვებთ აქ თანადამყარად და ამით დამთავრდება. კარგი, გადავდივართ შემდეგ თემაზე, რომელსაც შოთა წარმოგიდგენთ. ბოლო პერიოდში ქართულ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, თითქოს უკრაინაში მართლმადიდებლურ ეკლესიას დევნიან და არბევენ. დეზინფორმაცია რუსული პროპაგანდისტული წყაროებიდან იღებს სათავეს. თემას გამოეხმაურა ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურიაც და შედეგად სააგენტოთა უმრავლესობამ ინფორმაციამ კითხვას გადაუმოწმებლად მიაწოდა. სპეკულაციები მართლმადიდებლობასთან ბრძოლაზე უკრაინაში დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. რუსული მედია 2016 წლიდან მოყოლებული ადანაშაულებს კიევის საპატრიარქოს წარმომადგენლებს, რომ მათ თავის გამგებლობას დაუქვემდებარეს უკრაინაში მოქმედი მოსკოვის საპატრიარქოს 40 მართლმადიდებლური ტაძარი. აღნიშნული შინაარსის ბრალდებებს ამ წლის მაისის თვეში აშუქებდა რუსული პროპაგანდისტული გამოცემა Russian Today, რომლის თანახმადაც თითქოს უკრაინაში მართლმადიდებლურ ეკლესიას დევნიდნენ. თემას კი გამოეხმაურა ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურიაც. უკრაინაში მიმდინარეობს მართლმადიდებელი ეკლესიის დევნა, ტაძრების ყაჩაღური დარბევები და მიტაცება სქიზმატების მიერ, სამღვდელოების და მრევლის ფიზიკური შეურაცხყოფა და დამცირება.
თუმცა მიუხედავად ამისა, გავრცელებული ინფორმაცია და ფოტომასალა манипуляციური ხასიათისაა, რადგან მასზე ასახულია არა მართლმადიდებლური ეკლესიის დევნა, არამედ 2010 წლის 28 ივლისს უკრაინის ქალაქ ზაპოროჟიეს მართლმადიდებლურ ეკლესიაში მომხდარი აფეთქება, რასაც ერთი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, 8 პირიქით დაშავდა. შემთხვევის გამოძიება უკრაინის მაშინდელმა პრეზიდენტმა ვიქტორ იანუკოვიჩმა პირად კონტროლზე აიყვანა. გამოძიების დაწყებიდან ერთი კვირის განმავლობაში უკრაინის პოლიციამ 3 ბრალდებული დააკავა. შედეგად მსჯავრდებულებმა თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში 4 წელი გაატარეს. კიდევ ერთი ფოტო, რომელიც გადაამოწმა მითების დეტექტორმა, აღმოჩნდა, რომ არა ახლანდელ მოვლენებს, არამედ 2013 წლის მოვლენებს ასახავდა და ეს იყო ფაქტი ერთ-ერთ რეგიონში უკრაინის, როდესაც მღვდელმსახური ადგილობრივი ეკლესიის ჩანაცვლეს სხვა სასულიერო პირით და ამას ადგილობრივების უკმაყოფილება მოყვა და სასულიერო პირებს მოუწიათ ძალადობრივად შესვლა ეკლესიაში, ასე ვთქვათ, გატეხეს ეკლესიის კარი და ისე შევიდნენ და აი ამ მოვლენას ასახავდა, ანუ არანაირი კავშირი ამ სურათებს არ ჰქონია მართლმადიდებლობის დევნასთან უკრაინაში. ინფორმაციისათვის ამ ეტაპზე უკრაინაში 4 მართლმადიდებლური ეკლესია არსებობს. აქედან 2 ცენტრალურია, ესენია უკრაინის ავტოკეფალური მართლმადიდებლური ეკლესია კიევის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში და უკრაინის ეკლესია მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში, რომელსაც ავტოკეფალია არ გააჩნია, რადგან მოსკოვს ეკუთვნის. რუსეთი ეკლესიას იყენებს როგორც ინსტრუმენტს თავისი ძალაუფლების და თავისი გავლენის გავრცელებისა. თელს სოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც გვაქვს მონაცემები ამის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ ვრცელდება თითქოს ინფორმაცია, რომ აი უკრაინაში იდევნება მართლმადიდებლური ეკლესია, რეალობა არის აბსოლუტურად საპირისპირო. უკრაინის მართლმადიდებელი მოსახლეობა, მთელი უკრაინა შეიძლება ითქვას, წლების განმავლობაში იბრძვის იმისთვის, რომ აღიარებული იყოს უკრაინის ავტოკეფალია. მართლმადიდებლობის საკითხს კრემლის საკუთარი პოლიტიკური მიზნის მისაღწევად, როგორც უკრაინაში, ასევე აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებშიც იყენებს. უკრაინაში 2 ცენტრალური ეკლესიის არსებობა კი იქ რუსული ნაციონალიზმის გასაღვივებლად გამოიყენება, რომლის მისაღწევადაც რუსული პროპაგანდა პროდასავლური კიევის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი ეკლესიის დისკრედიტაციით ცდილობს. არსებობს უკრაინული ნაციონალიზმი, არის რუსული ნაციონალიზმი, რუსული ემყარება სწორედ ამ ოკუპაციას და ამ რუსული სამყაროს გადარჩენის და აღდგენის იდეას. უკრაინული ნაციონალიზმი შეიძლება მოვიაზროთ როგორც სწორედ ამ ოკუპაციის და რუსეთის წინააღმდეგ მიმართულ მესიჯებად და უკრაინის საპატრიარქო, კიევის საპატრიარქო, მაგალითად 2014 წელს მაიდანის მოვლენების დროს ხიად დაუჭირა მხარი პროდასავლურ კურსს და შესაბამისად კრემლის ინტერესებში ასეთი ეკლესიის ფუნქციონირება არ შედის. შედეგად საუბარი იმაზე, რომ თითქოს მოსკოვის საპატრიარქოს ზღუდავენ და დევნიან უკრაინაში კრემლის ღია და მიზანმიმართული ანტიუკრაინული პროპაგანდაა. მედიის განვითარების ფონდის მკვლევარს მარიგელაშვილს მასპინძლობთ საქმიანობაში და ამ თემას გავაგრძელებთ, რამდენად აქტუალურია, რა შედეგები მოჰყვება და რა არის მიზანი, როდესაც მართლმადიდებლური ეკლესიის გამოყენება ხდება ამ ფორმით. უკრაინის მაგალითზე ვისაუბრებთ და საქართველოში შემდეგ გაგრძელებულ ამ მაგალითებზე განხილვაზე. მარიგელაშვილთან დილა მშვიდობის მადლობა, რომ ჩვენთან ერთად. პრინციპში ჩემი სოციალური ქსელის გვერდზეც გასული დღების განმავლობაში ძალიან აქტიური და პოპულარული იყო პოსტები მასთან დაკავშირებით, რა ხდება უკრაინის მართლმადიდებლურ ეკლესიაში, როგორ დევნიან მღვდლებს და ასე შემდეგ. ეს ახალი ტალღა იყო სავარაუდოდ და ახალი ეტაპი იყო, რომელიც საქართველოში მაშინვე გავრცელდა. პრინციპში წყარო ვიცი, ვინც არის, ვინ იყო პირველი და ყველაზე აქტიური ამ საკავშირებით, მაგრამ რას უკავშირდება ეს ყველაფერი? უნდა ვთქვათ, რომ ეს ტალღა საქართველოში ახლა წამოვიდა, თუმცა რუსულენოვან ვებსაიტებზე რომ შეხვიდეთ და იგივე ინფორმაცია, რომელიც მაგალითად ჯონდი ბაღათურიამ გაავრცელა რუსულად რომ ჩაწეროთ, ამოგიდებთ ისეთ საიტებს, რომლებიც აქამდე ავრცელებდნენ ამ ინფორმაციას, ოღონდ 2016 წელს მაგალითად. ის წყარო, რომელიც სავარაუდოდ ქართული დაცვის ლიდერმა გამოიყენა ამ ინფორმაციის გასავრცელებლად, არის Russia Today, რომელიც ანალოგიურ ინფორმაციას სწორედ წინა თვეში ავრცელებდა და იქ იყო საუბარი, რომ თითქოს უკრაინაში მართლმადიდებლურ ეკლესიას დევნიან და დაახლოებით 40 ტაძარი აქვთ მიტაცებული და ასე შემდეგ.
დიახ, ну, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია აქცენტი გავაკეთოთ იმაზე, რომ ქართულ შემთხვევაში იცვლება ნარატივი იმ თვალსაზრისით, რომ თუ კი რაშა today პირდაპირ ამბობს, რომ დაპირისპირება არსებობს კიევის საპატრიარქოს დაქვემდებარებულ უკრაინულ ეკლესიასა და მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებულ უკრაინულ ეკლესიას შორის ქართულ შემთხვევაში ეს ალბათ მომგებიანი არ იქნებოდა რომ ეთქვათ რომ აი მართლმადებელ ეკლესიებს შორის მიმდინარეობს ასე ვთქვათ დაპირისპირება ამიტომაც ჩვენ შემთხვევაში ეს ჩაანაცვლეს ტერმინით სქიზმატებით რომ თითქოს ისინი დევნიან მართლმადიდებლებს და ამის დასადასტურებლად რომ საქართველოში ამას აპროტესტებენ გაიმართა აქცია 12 ივნისს უკრაინის საელჩოსთან. ასე რომ fake news-ზე და ფოტომანიპულაციებზე დაყრდნობით სამწუხაროდ ჩვენი არა მედია ციგნიანი საზოგადოება მართავს აქციებს და გამოდის მოთხოვნებით. ჯონდი ბაღათურიაზე დაყრდნობით ალბათ უფრო. კი, ის იყო პირველი, ვინც ეს ინფორმაცია სოციალურ ქსელში გავრცელა და შემდგომ რამდენიმე ქართულმა გვერდმა ალბათ პოლიტიკოსების პასუხისგებლობა არ მე ამჯერა ეს უთავო პატარა მცირე მასშტაბიანი უთავო პროტესტების ამ ნიუსთან ახლდა ფოტომასალაც დარწმუნებულია რომ ეს გადამოწმეთ საიდან მოდიოდა ეს ფოტომასალა რეალურად რა მოვლენას ასახავდა და რა ხდებოდა და რა საგოქ საქმე. ინფორმაცია, როდესაც გავრცელდა, ძირითადად აქ იყო საუბარი იმაზე, რომ აი ამ წუთებში მართლმადებლობას დევნიან და თქვათ უნდა გადავარჩინოთ და ვიხსნათ უკრაინა ჩვენ ქართველებმა ჩვენი პროტესტით და ერთ-ერთი ფოტო რომელიც დართული ქონდა, მთავარი ფოტო რომელიც პირველად გამოაქვეყნა ჯონდი ბაღათურიამ და შემდგომ უკვე ვებგვერდებმაც ეს ფოტო გამოაქვეყნეს ამის საილუსტრაციოდ ჩვენ გადავამოწმეთ და აღმოჩნდა რომ 2010 წლის მოვლენებს ასახავდა. ერთ-ერთ ეკლესიაში უკრაინაში მოხდა აფეთქება და აფეთქების შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა და დაახლოებით ერთი კვირის მანძილზე სამივე ადამიანი რომელიც ბრალდებული იყო ამ ქმედებაში დააკავეს და 4 წლის განმავლობაში ისინი სასჯელ ახსოვებს დაწესებულებაში იმყოფებოდნენ, მოიხადეს თავიანთი სასჯელი. ეს დაკავშირებული არ იყო მართლმადებლობის დევნასთან, ეს იყო კონკრეტული კერძო შემთხვევა რომელიც 7 წლის წინ მოხდა და არანაირად არ უკავშირდება დღევანდელ ვითარებას უკრაინაში. სხვადასხვა უნდა აღნიშნოს რომ ეს ფოტო გამოიყენეს წინა თვეშიც ერთ-ერთმა რუსულენოვანმა გვერდმა უკრაინაში მიმდინარე მართლმადებლობის დევნის და ერთ-ერთი ეკლესიის დარბევის აღსაწერათაც. და პოპულარული ფოტო არის, მეცაც გეტყვით, ეგვიპტეში მომხდარი აფეთქება და ტერაქტი ეკლესიაში და რომელიც გაავრცელა ერთ-ერთმა რუსულენოვანმა გვერდმა, ეს ფოტოც იყო იქ დართული როგორც ეგვიპტეში მომხდარი აფეთქება. ასე რომ ეს ფოტო ხშირად შეგხვდებათ და დააკვირდით უკვე ამოცნობადი არის. აღარ შეგვეშლება რომ ქართული ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა ქართული დასის ლიდერი შემჩნეულია თუ ინფორმაციების მახიში გაბმაში. რამდენიმეჯერ ასე ვთქვათ, როცა ცალკეც იყო ეს რუბრიკა, ამოგვიყრია რაღაცები. რატო ხდება, რომ ესეთი სახელწოდება პატრიოტულ ესეთი სახელწოდებების ქონე პოლიტიკური პლატფორმების წარმომადგენლები უფრო ხშირად ეხვევიან ესეთ ამბებში. მათი მედია არაწიგნიერების ბრალია თუ უფრო შორსაც მიდის კვალი. თქვენ უფრო ჩახედული ხართ ამ საკითხში და მაინტერესებს თქვენ. მე ზოგადად ეჭვს თვალით უყურებ ხოლმე ისეთ პოლიტიკურ გაერთიანებებს, რომლებიც ცდილობენ რომ რაღაც ეროვნული მოტივებით და ნაციონალიზმით ან პატრიოტიზმით მოახდინონ მანიპულაცია და ადამიანები ამ კუთხით მიემხრონ. ხშირად ეგებიან ასეთი პოლიტიკოსები, აი fact-checking-ს აკეთებთ პრინციპში ხო თქვენ და რამდენად ხშირად ხდება აი რომ ავიღოთ პროპორციულად ყველაზე ხშირად ვინ არის ჩავარდნილი სიტყვაზე აშკარა რუსული პროპაგანდის გავრცელებაში სტატისტიკურად აი ტოპ 3 ადამიანი რო ჩამოთვალოთ ან 3 ადამიანი ესე გამიჭირდება კონკრეტულად დავასახელო თუმცა კი მაგალითად ნინო ბურჯანაძეც რომელიც ასევე შემჩნეულია ასე ვთქვათ fake news-ების გავრცელებაში მაგალითად ლადო ბედუკაძე, რომელიც ასევე ერთ-ერთი ბოლო ქონდა
მასთან დაკავშირებული кейსი ჩვენს პრაქტიკაში. ანუ არიან ადამიანები, რომლებიც მუდმივად იყენებენ. ბედუკაძეს თავისი მედიაც აქვს, ხო? თუ არ ვცდები TV24 კი ეს ამ მედიის საშუალებით იყო გავრცელებული ერთ-ერთი ინფორმაცია. აი, დღეს გავრცელდა, რომ მიშა სააკაშვილი იყო ტანზანიაში და ხალხს მიმართა, რომ ჩემ პირველი სამშობლო სომხეთია, მეორე უკრაინა, მესამე საქართველო და აი მეოთხე ტანზანია და მე თქვენი პრეზიდენტი გავხდები და ასე შემდეგ. რაც ქართველმა მემარცხენეებმა კარგად დააშიარეს და თქვეს, რომ იმედია ეს ადამიანები ეს ბოლივიაში არ დაამთავრებს ჩე გევარასავი და ასე შემდეგ და ასე კომენტარები იყო. ანუ ამანაც კარგად იარა. კიდევ აი ტრადიციულად სულ ამ კითხვას ვსაუხოლმე, როგორ ანუ ამ fake news აშიარებენ ის ადამიანები, ვისაც არ ფიქრობ, რომ ან ესეთი სულელები არიან, რომ ვერ ხვდებიან, რომ ეს fake news-ია, ან რაღაც რუსეთის საქმეს აკეთებენ. მაგრამ ამორიდან რომელიღაცა არის, ხო? ხო და როგორ დავიცვათ თავი კიდევ ერთხელ ყველა მედიას ხო ვერ შევამოწმოთ ახლა ვიღაცა 1000 თანეს დომეინების სუიცვლება და თან Facebook-ის headlines რო კითხულობ არავინ კლიკავს უბრალოდ სკროლავ და თავში ეგრეთ წოდებულ იმაშვები სკროლავ ხო სხვა ტერმინს ვერ მიხართ თავში გელექება რა შეიძლება იყოს ამისგან თავდაცვის მექანიზმი პირველ რიგში აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ ჩვენი საზოგადოება ძალიან არამედია წიგნიერი არის და ამას გარდა ადამიანები, რომლებიც თავად ავრცელებენ ინფორმაციას, ნაკლებად ამოწმებენ ამას. ჩვენც ვავრცელებთ ყოველდღიურად, თუნდაც სოციალური ქსელის საშუალებით და მით უმეტეს პირები, რომლებიც პოლიტიკოსები არიან, ან დიდ მასასთან აქვს შეხება, პასუხისმგებლობა უნდა იგრძნონ, რომ იმ ინფორმაციას, რომელსაც ისინი ასე საჯაროდ დებენ, არ იყოს ასეთი გადაუმოწმებელი. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, რომ არ გავხდეთ მსხვერპლი. პირველ რიგში, როდესაც ჩვენ გვაწვდიან ინფორმაციას, ამ ინფორმაციას სტანდარტული უნდა ქონდეს წყარო. როდესაც მე მეუბნებია, რომ მართლმადიდებლობის დევნა ხდება უკრაინაში და რაღაც გაურკვეველ ფოტოს მთავაზობენ, მე უნდა გამიჩნდეს ეჭვი, კრიტიკულად უნდა შევხედო ინფორმაციას პირველ რიგში, რომ საიდან მომდინარეობს ეს ინფორმაცია. 40 ეკლესია რომ არის თქვა აყაჩაღებული და ასე თქვა დევნილი, ეს არის საკმაოდ დიდი რიცხვი, ეს არის სერიოზული ინფორმაცია და თუ მე არ მანახებ ამის დამადასტურებელ წყაროს, მე აუცილებლად უნდა შევიტანო ამაში ეჭვი. ასევე ფოტოსურათები, რომლებიც ესეთ ინფორმაციებს აქვს დართული, სულ 5 წამი დაგჭირდებათ, რომ უბრალოდ Google-ის საძიებო სისტემაში, სადაც არის სურათების განყოფილება, იქ ჩააგდოთ და ძალიან მარტივად ნახავთ შედეგების მიხედვით, პირველად სად იყო ეს ფოტო გამოყენებული, რას ასახავს და ასე შემდეგ. ანუ ყველაზე უფრო კარგი მეთოდი არის ის, რომ მაქსიმალურად კრიტიკულად შევხედოთ მითების დეტექტორის ვებგვერდსაც წავიკითხავთ, მივხვდებით, რომ რომელი მედია საშუალებები ავრცელებენ ხშირად ასეთ ინფორმაციებს და დაახლოებით ჩამოგვიყალიბდება მიდგომა, შედარებით უფრო მედია წიგნიერები გავხდებით და ნაკლებად ვიქნებით მსხვერპლი ამ ინფორმაციების. მადლობა მარი, მადლობა მომბრძანებისთვის, მადლობა მედია განვითარების თანამშრომლობისთვის, მარი გელაშვილი გსტუმრობდა ამავე ფონდის მკვლევარი. ჩვენ მცირეოდენ პაუზაზე გავალთ ახლა. თავისი სარეკლამო რგოლით მით უმეტეს სულ რამდენიმე წუთში კიდევ ერთხელ მოგვიწევს გამარჯვების თქმა თქვენთვის ამ შემთხვევაში უკვე მარიკა ჭუმბურიძესთან ერთად სწორედ პროექტი გამარჯვებას პროექტის მენეჯერი იქნება სულ რამდენიმე წუთში ანა ლაპიაშვილის სტუმარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, უბრალოდ გამარჯობა. ინტერნეტ სივრცეში ქართული TripAdvisor-ი გამოჩნდა. მობილური აპლიკაცია სწორედ ამ სახელწოდებით გამარჯობა და სულ ერთი კვირაა, რაც ამოქმედა და 1000-მდე ჩაუმწერი ყავთ. ბიზნესი ახლებში ცოტაოდენ ინფორმაცია ამ ყველაფერზე მოგაწოდეთ. ახლა პროექტის მენეჯერი მარიკა ჭუმბურიძე კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას გაგვეთნობს. დილა მშვიდობის მარიკა, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საინტერესო საუბარი ქონდა რეკლამის დროს და მოდი მაყურებელსაც გავუზიაროთ, რა არის გამარჯობა. TripAdvisor-თან შევატარეთ ჩვენ, მაგრამ რამდენად არის ანალოგი იმ პროგრამის, რომელსაც შესაძლოა ბევრი ჩვენგან იყენებს კიდეც. ანუ რა მსგავსებებია და რა სხვაობა არის? მოიცავს თუ არა ის საქართველოს გარდა კიდევ სხვა რომელიმე ქვეყანას და შეგვიძლია თუ არა ქართველებმა მოგზაურობისას სხვაგან გამოვიყენოთ ის? გამარჯობა. დიდი მადლობა მოწვევისთვისა და დაინტერესებისთვის. ეს აპლიკაცია ცოტა სხვა მიზნით შეიქმნა, ვიდრე TripAdvisor-ია შექმნილი, თუმცა უცხოელებისთვის თვლით, რომ
დიდი დახმარების აღმოჩენა შეუძლია საქართველოში ჩამოსვლამდე და აქ ყოფნის დროსაც. ამ აპლიკაციის, ესე ვთქვათ, იდეა, როდესაც იქმნებოდა, ჩვენი ინტერესი იყო, რომ უცხოელი რომ საქართველოში ჩამოვიდა და ესე ვთქვათ, ჯიბის წიგნა კი ქონოდა იმისი თუ რა შეიძლება გააკეთოს, დახმარება თუ დაჭირდება, ვის შეიძლება მიმართოს და შეამოწმოს თავისი საიმიგრაციო სტატუსი. მაგალითად, საქართველოში ან ჩამოსვლამდე შეამოწმოს ჭირდება თუ არა საერთოდ ვიზა საქართველოში მოგზაურობისთვის. ნუ TripAdvisor-თან თუ შევადარებთ, ერთადერთი ალბათ რაც საერთო აქვს ამ ორს არის ის, რომ ორივეში მოცემული არის საბაზისო ინფორმაცია სასტუმრო, ანუ ჩვენთან უბრალოდ საბაზისო TripAdvisor-ში შედარებით თუ გაცილებით უფრო მეტი ინფორმაცია იმის შესახებ თუ მაგალითად ბევრი ქვეყნის შესახებ ინფორმაცია რაც შეიძლება ადამიანები წავიდნენ, რომელი სასტუმროების, რომელი ადგილების მონახულება ღირს. ჩვენს აპლიკაციას რაც შეეხება, აქ არის ინფორმაცია მოცემული მათ შორის ღონისძიებების შესახებ, მათ შორის მნიშვნელოვანი კონტაქტები საქართველოში ყოფნის დროს, სასტუმროების რაც შეიძლება მივიდნენ მნიშვნელოვანი აპლიკაციები, რომლებიც საქართველოში შეიძლება გამოიყენონ და ასევე რაც თავიდანვე ვახსენე, ეს არის საქართველოში მოგზაურობისას ჭირდებათ თუ არა მათ მაგალითად ვიზა. ანუ ეს მოიცავს რეალურად არა მხოლოდ ტურისტულ, ჩვეულ ტურისტულ თქვათ ინფორმაციას, არამედ გარკვეულწილად როგორც მათ შორის ჩვენი სააგენტო წერია და იურიდიულ დახმარებასაც, რაც არა მხოლოდ ერთი სტატიური ინფორმაციის თქვათ განთავსებით შემოიფარგლება, არამედ შესაძლებელი არის ინტერაქცია ამ შემთხვევაში. ეს მოიცავს უფასო იურიდიულ დახმარებას მიგრაციასთან დაკავშირებულ საკითხებში, თუმცა თუ ეს არის უცხოელი ან ქართველი, თუნდაც რომელიც დიდი ხანია საქართველოში არ ყოფილა და სჭირდება დახმარება და ამ კონკრეტულ სერვისს ჩვენ არ ვთავაზობთ, ამ შემთხვევაში ჩვენ ვახდენთ მის გადამისამართებას შესაბამის დაწესებულებაში, იმიტომ რომ როგორც წესი უჭირთ ხოლმე დააიდენტიფიცირონ სად უნდა მიიღონ თავიანთ კითხვებზე პასუხი. აქედან გამომდინარე, ანუ ეს რაც აპლიკაცია გაიშვა, შემიძლია გითხრათ, რომ მომართვიანობა გაიზარდა მნიშვნელოვნად. ეს არის კითხვები, ეს არის დახმარება, ეს არის გარკვევა, მაგალითად მათ სტატუსში, მას შემდეგ რაც უვიზოდ ყოფნის ვადა გაუვათ საქართველოში, როგორ უნდა მოიქცნენ. აქედან გამომდინარე, ანუ ეს უფასო იურიდიული დახმარება მოქმედებდა აქამდეც და მოქმედებს, თუმცა დღეს უფრო ესე ვთქვათ, დიდი მოხმარება აქვს. მე სტატისტიკა რო გითხრათ დაახლოებით ამ აპლიკაციის, ეს აპლიკაცია ორ თვეზე მეტია თითქმის რაც დამზადდა, თუმცა სატესტო რეჟიმში მუშაობდა, ხდებოდა მისი დახვეწა იმისთვის, რომ გაშვებულიყო მომხმარებლებისთვის. დღეს მონაცემებით უკვე 6000-ზე მეტი ჩამოწერა აქვს ამ აპლიკაციას, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია ჩვენთვის. კვირაზე ოდნავ მეტი გავიდა რეალურად. რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ჩვენთვის ესეთი ინტერესი იყო საკმაოდ მოულოდნელი, თუმცა ინტერესი ასევე დავინახეთ იმაში, რომ ძალიან ბევრი კერძო ორგანიზაცია გვიკავშირდება, რომელიც გვთხოვს, რომ ჩვენ ახსენებ ხშირად ჩვენთვის, ვინ არიან ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ მე სულ რამდენიმე წუთის წინ აღმოჩნე, რომ ეს არის ბიზნესი, რომელიც თქვა, რომელიმე ტურისტულმა სააგენტომ გააკეთა, ან ვიღაც დაინტერესდა უბრალოდ მობილური აპლიკაციით ბიზნესის კეთებით. ეს არ არის ბიზნესი, ეს აპლიკაცია შეიქმნა ევროკავშირის მხარდაჭერით. ან ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში, რომელიც ევროკავშირმა დააფინანსა, ორგანიზაცია, რომელმაც ეს პროექტი განახორციელა, არის ინოვაციების და რეფორმების ცენტრი, რომელიც არის არასამეწარმეო სუბიექტი და ეს არ ყოფილა თავიდან გათვლილი როგორც ბიზნესი. თუმცა იქედან გამომდინარე, რომ როდესაც პროექტი მთავრდება და დაფინანსება წყდება, როგორც წესი, მდგრადობას ექმნება ხოლმე პრობლემა ძალიან ბევრი კომპონენტისას. აქედან გამომდინარე, შეიქმნა ისე ეს აპლიკაცია, რომ თუ საჭირო გახდებოდა მაგალითად მდგრადობის კუთხით, ანუ ესე ვთქვათ, მისი განვითარების კუთხით ასევე, რომ შესაძლებელი ყოფილიყო თვითონ ამ აპლიკაციას გარკვეული შემოსავალი მოეტანა, რომელიც ფაქტობრივად შეინახავდა ამ აპლიკაციის შემდგომ განვითარებას. დღეს საკმაოდ ბევრი კომპანია გვიკავშირდება, რომლებიც გთხოვენ, რომ მათი კომპანიის შესახებ ინფორმაცია ასევე დაიდოს, ესე ვთქვათ, იმ საინფორმაციო ნაწილში, რომელიც აპლიკაციას აქვს. ამ ეტაპზე ჩვენ ესე ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ მოთხოვნა არის საკმაოდ დიდი და სურვილი ამ წუთას არ გვაქვს იმისი, რომ გადაუმოწმებელი ასევე ესე ვთქვათ, ისეთი ოდენობის ინფორმაცია დავდოთ, რომელსაც მე ადამიანებს გაუჭირდებათ ნავიგაცია. შესაბამისად, ახლა ვამუშავებთ კრიტერიუმებს, რომელთაც მოხდება იმ კომპანიების შერჩევა, რომელთა შესახებაც ინფორმაცია დაიდება და რა თქმა უნდა, ეს იქნება მუდმივად განახლებადი. განსაკუთრებით ამ ეტაპზე, როდესაც ეს არის უფასო, ანუ ნებისმიერ სახის
ინფორმაციის მასზე განთავსება სურვილი ბევრს აქვს. შესაბამისად, ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალური სარგებელი მივაწოდოთ იმ ადამიანებს, ვისთვისაც ეს აპლიკაცია არის გათვლილი და იმავდროულად იმ ორგანიზაციებს, რომლებსაც უნდათ რომ ხმა მიაწვდინონ მაგალითად საქართველოში ჩამოსულ ან ჩამომცვლელ ადამიანებს ამ თავიანთი ორგანიზაციების შესახებ, ასევე მათაც დავეხმაროთ. ის კრიტერიუმები, რაც პრინციპში უკვე გამოიკვეთა ჩვენი საუბრისას, გულისხმობს სავარაუდოდ როგორც მივხვდი, მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებთან თანამშრომლობას აქტიურად იმისათვის, რომ რაღაც ინფორმაციის გაცვლა გამოსვლა ხდებოდეს, აგრეთვე საქმეთა სამინისტროსგან ინფორმაციის განახლებას, იგივე სავიზო რეჟიმებთან დაკავშირებით, ბიზნესები, სასტუმროები, ტურისტული სააგენტოები და ასე შემდეგ. ისევ TripAdvisor-თან მინდა გავავალო მაინც პარალელურად, იმიტომ ჩემთვის უფრო ნაცნობი არის ვიდრე ახალი აპლიკაცია. შესაძლებლობას იძლევა ასევე TripAdvisor-ი, რომ მისი მომხმარებლების მიერ დაპოსტილი, ასე ვთქვათ, ანუ ინფორმაციის გაზიარება მოხდეს, ანუ გამოცდილების გაზიარება მოხდეს უშუალოდ მოგზაურის მხრიდან, რომელმაც თავად ნახა, ან გაძლევს ისეთ ყოფით რჩევებს, როგორც არის მარჯვნივ ათნაბიჯში ნახა, ვთქვათ, ბილეთების შესაძენ სალაროს და ასე შემდეგ. ასეთი ინფორმაციის განთავსება ხდება თუ არა და რამდენად ინტერაქციული არის ეს აპლიკაცია? აპლიკაციაზე არის ინფორმაცია, ანუ რუკები არის მოცემული, რომელიც მეშვეობით შესაძლებელი არის ამ ეტაპზე იმ დაწესებულებების მოძებნა. ძირითადად ეხება სასწავლო დაწესებულებებს, საავადმყოფოებს, ასევე სასტუმროებსაც. კომენტირების საშუალება თვითონ აპლიკაციაში არ არის შესაძლებელი, თუმცა აპლიკაციის Facebook გვერდი საკმაოდ პოპულარული ხდება, სადაც უკვე საკმაოდ ისე ვთქვათ, გაჩაღებულია მიმოწერა და ასევე შემიძლია გითხრათ, რომ აპლიკაციას აქვს ეგრეთ წოდებული მესიჯინგის სერვისი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ მაგალითად სიტყვაზე ვთქვათ, ამერიკიდან ადამიანი ჩამოვიდა საქართველოში, გარკვეულ და უნდა მოძებნოს სხვა ამერიკელები, რომლებიც არიან საქართველოში, რომლებსაც ასევე ავტორიზაცია აქვთ გავლილი, ანუ შესაძლებელია Facebook-ის მეშვეობით ისევ ავტორიზაციის გავლა აპლიკაციაში და შესაბამისად დაუკავშირდნენ მას გაცვალონ. დიახ. ასევე რაც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ესეთი მესიჯინგის დროს, ყოველთვის კითხვა ჩნდება ხოლმე, სად ინახება თუნდაც ეს მიმოწერა და რამდენად შესაძლებელია, რომ ადამიანმა ან მიზანშეწონილია, რომ რაღაც ესე ვთქვათ, პირადი მონაცემები გაცვალონ. პირადი მონაცემებს გაცვლიან თუ არ გაცვლიან, ეს მათი გადასაწყვეტია, თუმცა ჩვენთან, ანუ სადმე სერვერზე ეს ინფორმაცია არ ინახება. ანუ მათი მიმოწერა ინახება მხოლოდ მათ მოწყობილობებზე. შესაბამისად, თუ ტელეფონიდან ისინი წაშლიან სიტყვაზე ვთქვათ, ან მიმოწერას, ან აპლიკაციას, ის მიმოწერა ავტომატურად იშლება. აქედან გამომდინარე დაცულები არიან. დიახ, დაცულები არიან იმ მხრივ, რომ მაგალითად, ანუ ჩვენთან ან ნებისმიერ სხვა ორგანიზაციაში არ იჭდება ადამიანი, რომელიც მათ მიმოწერას აკონტროლებს. გადათ მოიცავს მთლიანად საქართველოს ეს აპლიკაცია. ეს აპლიკაცია მოიცავს საქართველოს და ნელ-ნელა ჩვენ ვცდილობთ, რომ გავაფართოვოთ მასში ინფორმაცია. ეს ჩვენი ამოცანა იყო, რომ ნებისმიერ წერტილში, სადაც ადამიანი ჩამოვა, უცხოელი, იქნება თუ ქართველი, რომელიც მაგალითად დიდი ხანი არ ყოფილა საქართველოში, შეიძლება ქართველი, რომელსაც უბრალოდ უნდა ნახოს, მოძებნოს გარკვეული ობიექტები საქართველოში, ანუ მათთვის იყოს მოსახერხებელი იმ მხრივ, რომ მაგალითად მხოლოდ თბილისის ძებნა არ იყოს შესაძლებელი. გავსი აპლიკაცია მსგავსი ფორმატით მობილური მომსახურების მიღება შესაძლებელი არის? ესეთი ტიპის აპლიკაცია საქართველოს ყოველ შემთხვევაში ამ დანიშნულებისთვის შექმნილი არის პირველი ეს აპლიკაცია. განსაკუთრებით მინდა ყურადღება გამომახვილო იმაზე, რომ ამ აპლიკაციას აქვს შესაძლებლობა, როდესაც შეიქმნა, რომ ადამიანს დღეს მაგალითად შეუძლია გადაამოწოს უცხოელ საქართველოში კიდევ როდემდე შეუძლია დარჩეს კანონიერად და როდის გაუვა მას საქართველოში კანონიერად ყოფნის ვადა, როდესაც უვიზოს ეხება თუ ვიზით ჩამოსულს. ეხლა დღესდღეობით მას უწევს ამ ინფორმაციის ხელით, გარკვეული მონაცემების ხელით შეყვანა და შემდეგ კალკულატორი უთვლის მას თუ როდის უნდა დატოვოს მან საქართველო ან მიმართოს სახელმწიფო დაწესებულებებს, რომ გაიხანგრძლივოს საქართველოში ყოფნის ვადა. ეს აპლიკაცია, როდესაც შეიქმნა, ასევე ვიცით, რომ ეს ინფორმაცია ინახება, ესე ვთქვათ, საზღვარზე და შესაძლებელი არის, თუ საზღვართან მოხდება მაგალითად ამ საკითხის, ესე ვთქვათ, შეთანხმება და მოგვარება, რომ რეალურად აპლიკაციას ადამიანის საკუთარი პასპორტი და სხვა მაიდენტიფიცირებელი მონაცემებით, ანუ ის მხოლოდ საკუთარ თავს აიდენტიფიცირებდეს აპლიკაციაში და აპლიკაციას საზღვრიდან მოქონდეს ინფორმაცია, თუ როდის უწევს მას ქვეყნის დატოვება. ნამდვილად საინტერესო შესაძლებლობა იქნება დარწმუნება, რომ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც საქართველოს მიმართულებით გეზის აღებას გადაწყობს პირველივე დღიდან მოგზაურობის დასრულებამდე. მადლობა თქვენ ასეთ საინტერესო ამბებისთვის. წარმატებებს გისურვებთ აპლიკაციის კიდევ უფრო გაზრდა გაფართოებას. ნამდვილად საინტერესო ბიზნესი იქნებოდა, თუმცა არაჩვეულებრივი შესაძლებლობა არის, რომ ასევე არასამთავრობო სექტორის მხრიდან მოხდეს მსგავსი ინიციატივების წახალისება. მადლობა კიდევ ერთხელ მარიკა ჭუმპურიძეს სტუმრობისათვის. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ კიდევ ერთი საინტერესო ამბით.
საქმიანი დილა თბილისში სასტუმრო ბილდმორში ინტელექტუალურ თამაშ რასადროდის 23 საქართველოს ჩემპიონატი შედგა, რომელშიც 500-მდე მოაზროვნე ერთდროულად იყო ჩართული. ჩემპიონატი ლიცენზირებულია რასადროდის კლუბების საერთაშორისო ასოციაციის მიერ და ის ჩასმული არის საერთაშორისო კალენდარში. შესაძლოა მოახლოს მომავალში გამარჯვებაში ციხილოთ ეს ღონისძიება. ამასთან ჩემპიონატის მთავარი მხარდამჭერი ნავთობ კომპანია ფრეგო გახდა და კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მომავალში ამ კუთხით კიდევ ბევრ აქტივობას გეგმავენ. მოდით ერთად ნახოთ სიუჟეტი და რასადროდის პირველი ტურის შედეგები. უცვლელი წამყვანი მრავალი ცნობილი მოაზროვნე და საქართველოს რიგით 23 ჩემპიონატი ინტელექტუალურ თამაში რასადროდის, რომელმაც მოაზროვნეთა 63 გუნდი სულ რამდენიმე საათით შეკრიბა. ჩემპიონატი, რომელიც 6 ტურისგან შედგებოდა 72 კითხვას მოიცავდა. ამასთან ტრადიციულად კითხვების მთავარი ავტორი თამაშის ცნობილი წამყვანი გიორგი მოსიძეა. დღეს საქართველოს 23 ჩემპიონატია ინტელექტუალურ თამაში რასადროდის, რომელშიც ქვეყნის 63 უძლიერესი გუნდი მონაწილეობს. ყველა ტელესახე, ყველა ელიტარული მოაზროვნე დღეს ამ დარბაზშია თავმოყრილი. პრაქტიკულად ყველა მუნიციპალიტეტი და ქალაქია წარმოდგენილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ უძლიერესი საბოლოოდ მოიპოვებს ჩემპიონის წოდებას. ჩემპიონატში მონაწილეობას იღებდნენ სხვადასხვა რეგიონებიდან და ქალაქებიდან ჩამოსული გუნდები, რომლებიც მრავალწლიანი გამოცდილებით დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ მონაწილეთა რიცხვში კვლავ არიან ისეთი ცნობილი მოაზროვნეები, როგორებიც არიან დავით რაფავა და გიორგი ბაქრაძე. ძალიან კარგია, რომ უწყვეტად უკვე რამდენი 23 წელია გვაქვს საქართველოს ჩემპიონატი რასადროდის. მე ძალიან მიხარია, უფრო მეტი ახალი გუნდი, ახალი თაობა და ეს მარტო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ან შეიძლება მოლოდინებს ნახოთ, მე ვიცი რომ დაძაბული ბრძოლა იქნება, რამდენიმე გუნდი არის, ვისაც ტრადიციულად პრეტენზია გამარჯვებას. აღსანიშნია ის ფაქტი, რომ წელს ჩემპიონატის მთავარი მხარდამჭერი ნავთობ კომპანია ფრეგოა. როგორც კომპანიის წარმომადგენლები განგვიმარტავენ, მსგავს აქტივობებში ჩართვა მათთვის მნიშვნელოვანია. მათივე თქმით, მომავალში აუცილებლად გაგრძელდება კლუბთან თანამშრომლობა. ნავთობ კომპანია ფრეგოს ერთ-ერთი გამორჩეული და ასე ვთქვათ გონიერი მომხმარებელი ყავს. აქედან გამომდინარე, ჩვენი პრიორიტეტების ფარგლებში გადავწყვიტეთ ხარი დაგვეჭირა რასადროდის საქართველოს ჩემპიონატისთვის, ინტელექტუალური თამაშები, ახალგაზრდების განვითარება და ასე შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება. როგორც ორგანიზატორები აანონსებენ, შეჯიბრებაში გამარჯვებული მოაზროვნეები ნოემბერში გაემგზავრებიან სოფლიო ჩემპიონატზე, ქალაქ ასტანაში, სადაც უკვე საერთაშორისო ასპარეზზე სახელგანთქმულ გუნდებს დაუპირისპირდებიან.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით ლიკა ქარდელას და მისი დეველოპერული რუბრიკის დრო არის. დღევანდელი ეთერი ლარში ფასდადების 1 ივლისიდან ასამოქმედებელ რეგულაციებს შეეხება. კასულ კვირაში ფინანსთა სამინისტროს პოზიცია და რჩევები მოვისმინეთ. რას ფიქრობს ბიზნესი და რა უჯდებათ მათ ახალ რეალობაზე გადაწყობა, რა გავლენა ექნება სამშენებლო სექტორზე ლარში სავალდებულო ფასდადების შემოღებას. ამ თემაზე უკვე ლიკა ქარდელა შორენა დარჩიაშვილთან ემკვადრატი უძრავი ქონების გენერალური დირექტორის მოადგილესთან გაყიდვებისა და მარკეტინგის მიმართულებით ისაუბრებს. ლიკა, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობისა და მივესალმები მაყურებელს, ვილოცავ საქმიანი კვირის დაწყებას უძრავი ქონების რუბრიკასთან და საქმიან დილასთან ერთად. სწორედ გალერების თემაზე, უახლეს ტენდენციებზე ვისაუბრებ ჩემ სტუმართან ერთად, შორენა დარჩიაშვილთან ერთად. დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ ერთგულად ხარ ჩვენი სტუმარი და ყოველთვის საუბრობთ ყველაზე საინტერესო ტენდენციებზე და ისეთ რჩევებზე, რაც მაყურებელს აინტერესებს. შორენა, პირველ რიგში საინტერესოა, როგორ ემზადება დეველოპერული სექტორი ლარში ფასდადებაზე და როგორია თქვენი დამოკიდებულება და თქვენი შეთავაზება აი ამ თვალსაზრისით პოტენციური მყიდველებისთვის. მოგეხსენებათ 1 ივლისიდან დეველოპერული კომპანია ვალდებული ხდება ფასის წარდგენა და გამოცხადება მოახდინოს ლარში. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ჩვენი სარეკლამო მასალა დაწყებული ვებგვერდიდან დამთავრებული ბროშურებით, ბილბორდებით, სატელევიზიო რეკლამით ლარში უნდა მოხდეს თქვა ფასის გამოცხადება. ცვლილება როგორც ასეთი, პირველ რიგში ესაჭიროება ვებგვერდს და ამ მიმართულებით ჩვენ ეს ცვლილება მოვახდინეთ და 1 ივლისიდან ჩვენი ბინები გამოჩნდება ლარში. ეს ახლა რო თქვა რაღაცა დიდი ზვირადღირებული რაღაც დიდი ხარჯი გავწვით, რა თქმა უნდა, არა მცირედი მომოდულების მარტივი ცვლილებით მოხდა ეს ყველაფერი. შინაარსობრივად რაიმე სირთულეებს სირთულეებს არ იწვევს ფასების მატებას აი ეს. ფასების მატებას არ იწვევს, რადგან ჩვენ ისედაც კონტრაქტით იყო დოლარი იმ დღის, ესე ვთქვათ, ეროვნული კურსით ლარში ფიქსირდებოდა და გადახდა ხდებოდა ჩარიცხვის დღისთვის არსებული ლარის ეროვნული კურსით. შესაბამისად ამ თვალსაზრისით შინაარსობრივად არაფერი არ იცვლება, მხოლოდ დოლარის მაგივრად ფასი გამოხატული იქნება ლარში და უფრო მეტი ციფრი გამოჩნდება, რაც ვფიქრობ ცოტა უსიამოვნო შეიძლება იყოს მომხმარებლისთვის. თუმცა თანხობრივად აბსოლუტურად იდენტურ თანხებზე იქნება ლაპარაკი. შესაბამისად ცესხის აღება, რა თქმა უნდა, უკვე 100,000 ლარამდე ჩვეულებრივად ლარში ხდება 100,000 ლარის ზემოთ უკვე შეუძლია მომხმარებელს ცესხი დოლარში აიღოს და შესაბამისად მათთვის აბსოლუტურად არაფერი არ იცვლება. ძალიან კარგი. შორენა, მანამ სანამ ლარში ფასების გამოცხადებაზე გადავლენ დეველოპერული კომპანიები, საინტერესოა რა ხდებოდა 2 კვარტლის განმავლობაში, როგორია თქვენი დაკვირვებები, როგორი სტატისტიკა ფიქსირდება, ასევე როგორია ტენდენციები მომხმარებლის პრეფერენციების კუთხით, რა ტიპის ფინებს ანიჭებენ უპირატესობას, როგორ იცვლება მათი ქცევა. აი ეს დაკვირვებები ძალიან საინტერესო და ალბათ გასათვალისწინებელი იქნება მაყურებლისთვისაც. როგორც წინა სტუმრობის დროს აღნიშნე, პირველი კვარტალი საკმაოდ აქტიური იყო და ეს აქტივობა ჯერჯერობით ნარჩუნდება და ბაზარი ძალიან აქტიურია. ზაფხული ტრადიციულად ძალიან აქტიური პერიოდია, სეზონურია. დიახ, და ჩვენ ყოველთვის საინტერესო შეთავაზებებით ხვდებით აი ამ საზაფხულო სეზონს. როგორც იცით, ჩვენ ზამთარში გვაქვს აქცია გაზაფხულზეც, წელიწადში 4-ჯერ იცის მომხმარებელმა, რომ ჩვენგან საინტერესო შეთავაზებას უნდა ელოდოს. და მინდა აღვნიშნო თვითონ ბინებთან დაკავშირებით, როგორც წესი, კვლავ საბურთალო არის, ესე ვთქვათ, მოთხოვნის თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი, თუმცა ჩვენი ობიექტი ჭავჭავაძის გამზირზე არანაკლებ მოთხოვნით სარგებლობს და ძალიან ბევრი ბინა უკვე გაყიდული თითქმის ნახევარზე. მინდა მეკითხა რა ეტაპზეა მშენებლობა ჭავჭავაძის პროექტის 5 სართული უკვე, ესე ვთქვათ, კარკასი დასრულებულია, სულ კიდევ 4 დარჩა და ვფიქრობ გაზაფხულზე, მომავალ წლის გაზაფხულზე გავახარებთ ჩვენს მომხმარებლებს. ძალიან კარგი. რაც შეეხება მომხმარებლის, ასე ვთქვათ, სურვილებს და პრეფერენციებს სამშენებლო ხარისხთან მიმართებაში, რამდენად იცვლება ამ მიმართულებით მათი ქცევა და რამდენად მომთხოვნები ხდებიან ისინი, ძალიან რეალურად ბაზარზე ძალიან ბევრი შეთავაზება. სასახარულოა, რომ მათი მოთხოვნები იზრდება და ესეც უნდა იყოს და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ დიდ როლს თამაშობთ აი ამ მოთხოვნების
ფორმირებაში და აი თამასას აწევაში, ესე ვთქვათ, რასაც ქვია. და ასევე ძალიან გვახარებს ჩვენი ესე ვთქვათ კონკურენტების და სხვა დეველოპერების შეთავაზებები, რომლებიც ასევე იხვეწება და უფრო და უფრო მორგებული ხდება აი ამ ახალ მოთხოვნებზე. თუნდაც ის რომ ბინები დასრულებული რემონტით შეთავაზება უკვე ძალიან მომრავლდა ბაზარზე და ძალიან გვიხარია რომ თქვა ეს ტენდენცია უკვე ესეთი მასშტაბური გახდა და ვისურვებთ რომ კიდევ უფრო მასშტაბური იყოს რომ დამთავრდეს პროექტი თავიდან ბოლომდე უკვე გარემონტებული დასრულებული მდგომარეობაში. ეს ნიშნავს იმას რომ რეალურად ეს პროდუქტი მომხმარებელმა მიიღო და არის საკმაოდ მოთხოვნადი, ანუ შეიქმნა ესეთი მოთხოვნა, რაც არის მოთხოვნადი და რაც რეალურად არის ძალიან წარმატებული და ძალიან კომფორტულია და ძალიან გვიხარია რომ ამის მოთხოვნაც არსებობს და მიწოდებაც გაიზარდა. ძალიან კარგი. რაც შეეხება თქვენ შეთავაზება, საზაფხულო შეთავაზება, შორენ აღნიშნეთ, რომ ყოველ სეზონზე თქვენ პოტენციურ მყიდველებს ანებიურებთ საინტერესო შეთავაზებებით და სიურპრიზებით. ამ შემთხვევაში რას უნდა ავადოთ? ჩვენი საზაფხულო ცხელი შეთავაზება ეხება შეზღუდული რაოდენობის ბინებს, ეს არის სადღაც 30-მდე ბინა, მხოლოდ ესეთი პირობით ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ კონკრეტულად გამოცხადებული ფასი გვექნება. მე შემიძლია 1 ივლისამდე $-ში გამოვაცხადა. 9 რამოდენიმე დღე და 950 1 კვადრატული მეტრი დასრულებული რემონტით. ხოლო ბინების ჭრილში რადგან ერთსაძინებლიანი ბინა კვლავ მოთხოვნად რჩება, პატარა ერთსაძინებლიანი ბინა გამოდის $17,000, ხოლო სტანდარტული 50 კვადრატულიანი ერთსაძინებლიანი ბინა 48,000 და რაც დამეთახმებით ძალიან ხელმისაწვდომი ფასია და ნუ რაოდენობა ხელმისაწვდომი ფასია. ეს ეხება რომელ პროექტს? იპოდრომი 2-ს ეხება და მხოლოდ 20-მდე ბინა. ყველაზე მოთხოვნად ტერიტორიაზე, ყველაზე მოთხოვნადი პროექტი. და ასევე კიდევ ამას გარდა 20-მდე ბინა გვაქვს საინტერესო შეთავაზებით, უფრო ალბათ ემიგრანტებს დაინტერესებს და ისეთ ადამიანებს, ვისაც თანამონაწილეობის თანხა არ აქვს ამ ეტაპზე და ერთსაძინებლიანი ბინები გამოდის პატარა ბინა $800 თვეში გადახდა, ანუ და 30% მშენებლობის დასრულებამდე და სტანდარტული 50 კვადრატულიანი ბინა მაქსიმუმ $1,200 თვეში. და 13 თვის განმავლობაში, ანუ სანამ მშენებლობა დასრულდება, გროვდება 30% და შემდგომ შეუძლია ერთიანად 70% გადაიხადოს, ან სესხია იყოს უკვე ჩაგეკითხა რამდენად აქვს ემიგრანტს საშუალება შესაძლებლობა იმის, რომ ისარგებლოს საბანკო კრედიტით. არსებობს საბანკო სესხი შემოსავლების დადასტურების გარეშე, ამ შემთხვევაში 30%-ია თანამონაწილეობა საჭირო. შესაბამისად, ჩვენი ამ განმადების სარგებლობის შემთხვევაში 30% უკვე დაფარული ექნება მას ნელ-ნელა შემოტანილი თანხებით და ბანკი თავისუფლად უკვე აშენებულ ბინაზე თავისუფლად მისცემს დარჩენილ თანხას და სადღაც $500-600 მეტი თვეში არ გამოუვა. და ასევე ვისაც სხვა მეორადი ბინა აქვს, ან სხვა ქონება და უნდა შეცვლა, შეუძლია უკვე ჩაბარების მომენტში გაყიდოს და 70% ერთიანად დაფაროს და ასე ვთქვათ, გააგრძელოს ცხოვრება ახალ ბინაში. ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი მოსახერხებელი პირობებია, ხელმისაწვდომი პირობები, როგორც საქართველოში მცხოვრები ადამიანებისთვის, ასევე უცხოეთში ჩვენი ქართველი თანამემამულეებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი, დიდი მადლობა ერთგული პარტნიორობისთვის, ამ კვადრატ უძრავ ქონებას, მაყურებელს, პოტენციურ უძრავი ქონები და დაინტერესებულ პოტენციურ მყიდველებს კი ვუსურვებთ ტრადიციულად წარმატებულ ინვესტიციას უძრავი ქონების სექტორში. მადლობა ალიკა ქართველს და მადლობა შორენა დარჩეშვილს საინტერესო ინფორმაციებისთვის. დარწმუნებული ვარ მათთვის, ვინც მით უმეტეს გეგმავს, რომ ამ ზაფხულს საცხოვრებელი შეიცვალოს, კარგი არჩევანი ექნებათ ამ კვადრატის საშუალებით თბილისის არაერთ უბანში და უახლოეს მომავალში კიდევ ერთ არაერთ საინტერესო პროექტთან დაკავშირებით მოვისმენთ მათგან ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მადლობა ლიკა საინტერესო ორშაბათის რუბრიკისათვის. ჩვენ კი ორშაბათის საქმიანი დილის დასასრულს გისურვებთ წარმატებულ, რა თქმა უნდა, შემოსავლიან და ბედნიერ სამუშაო კვირას. ამისთვის ხვალ დილით 8 საათზე შეხვდებით კიდევ ერთხელ ერთმანეთს. წინ გელოდებათ საინტერესო ქალების ნარატივი და რა თქმა უნდა საქმის კურსი, რომელსაც ბექა ბაციკაძე ზუსტად 15 საათზე გაგაცნობთ და საღამოს 22 საათსა და 30 წუთზე შემოგერდებათ ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი ამბების შესახებ მთავარი ინფორმაციებით, ასე რომ ხვალამდე დილის 8 საათზე ხვდებით თემა პირველზე.